საღამოშიდობის ეთერშია პოლიტმეტრი მე ჟურნალისტი ნინო ჟიჟილაშვილი ვარ. რამდენიმე წუთში ჯერ მმართველი პარტიის პოლიტსაბჭოს, შემდეგ მთელი გუნდი მინისტრთა კაბინეტის შემადგენლობას გაიგებს. მამუკა ბახტაძე გუნდთან შეხვედრას ამ წუთებში იწყებს. საინტერესო იქნება თუ არა ქართული ოცნება ერთსულოვანი, როდესაც პრემიერ-მინისტრისგან კანდიდატურების ვინაობას შეიტყობს, თუმცა სავარაუდოდ ამ კანდიდატურათა ვინაობა მათმა ნაწილმა უკვე იცის. მოდით ვკითხოთ გიორგი კიკაბიძეს, ჩვენ ჟურნალისტს, რა სიტუაცია ახლა ქართული ოცნების ოფისთან. გიორგი, საღამოშიდობისა. ნინო, საღამოშიდობისა წუთი-წუთზე დაიწყება ცენტრალურ ოფისში მმართველი გუნდის პოლიტსაბჭოს შეხვედრა. ჩვენი ინფორმაციით ამ შეხვედრას არ დაესწრება პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი. ჩვენ ეს ინფორმაცია მოგვაწოდა სულ ცოტა ხნის წინ საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერმა არჩილ თალაკვაძემ. რასაკვირველია, ამ სხდომას დაესწრება მამუკა ბახტაძე და ის წარუდგეს ჯერ პოლიტსაბჭოს წევრებს, მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენლებს და ამის შემდეგ უკვე მოხდება ამ კონკრეტული პირების დამტკიცება პოლიტსაბჭოს სხდომაზე, ხოლო 1 საათის შემდეგ, ზუსტად 9 საათზე, გაიმართება საპარლამენტო უმრავლესობის გაერთიანებული სხდომა, სადაც უკვე იქნება კონკრეტული პოზიციების გაცვლა-გამოცვლა უშუალოდ პერსონალიებზე, როგორც იცით, ამ ეტაპზე სახელდება რამდენიმე კანდიდატი. ჩვენი ინფორმაციით, ეკონომიკის მინისტრის პოსტს დაიკავებს გიორგი ქობულია, ის არის ექიმი კარდიოლოგი და ამჟამად საქმიანობს სწორედ მოსკოვში და მას ვიხილავთ სწორედ ეკონომიკის მინისტრად. რაც შეეხება ფინანსთა სამინისტროს, ამ უწყებას ჩაიბარებს ივანე მაჭავარიანი, ის გახლავთ ჯეოსელის კომერციული დირექტორი და რაც შეეხება უშუალოდ ბოლო თანამდებობას, განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის უწყებას, გაერთიანებულ სამინისტროების უწყებას ჩაიბარებს მიხეილ ბატიაშვილი, ის გახლავთ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტის რექტორი. როგორც იცით, პოსტს დაემშვიდობებიან შემდეგი მინისტრები: სოზარ სუბარი, კახა კახიშვილი და ასევე მიხეილ გიორგაძე. ჩვენი ინფორმაციით, რასაკვირველია, პოსტს შეინარჩუნებს უცვლელი მინისტრთა კაბინეტის წარმომადგენელი, საუბარია თია წულუკიაზე. როგორც იცით, არასამთავრობო სექტორმა ის კრიტიკის ქალცეცხლში გაატარა. შეიძლება ითქვას, რომ მესამე სექტორის წარმომადგენლები ითხოვდნენ თია წულუკიანის გადადგომას, თუმცა დღეს ისეთი განცხადება გააკეთა ერთ-ერთმა ხმაურიანმა მინისტრმა, სწორედ თია წულუკიანმა, რომ შეიძლება დადასტურებით გითხრათ, რომ ის რჩება მმართველ გუნდში და გააგრძელებს მინისტრთა კაბინეტში მუშაობას. რა განცხადებები გაკეთდება უშუალოდ ამ კონსულტაციების შემდეგ ჯერჯერობით უცნობია. ცნობილია მხოლოდ ის, რომ აზრთა სხვადასხვაობა მმართველ გუნდში ისევ ფიქსირდება. ჩვენ გვექნება ქართული ოცნების პოლიტიკური საბჭოს სხდომა, რომელსაც დაესწრება პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე და სადაც გვექნება მსჯელობა მინისტრთა განახლებულ კაბინეტზე და ასევე იმ ძირითად გეგმებზე და ნაბიჯებზე, რომელიც ახალი კაბინეტის სამოქმედო გეგმაში შევა. დღესვე ჩატარდება უმრავლესობის სხდომა, სადაც საპარლამენტო გუნდს პრემიერ-მინისტრი წარმოგვიდგენს თავის გადაწყვეტილებას მინისტრთა კაბინეტის განახლების შესახებ და გვესაუბრება იმ ძირითად გეგმებზე და რეფორმებზე, რომელიც უკვე ნდობის გამოცხადების შემდეგ უნდა განახორციელოს მთავრობამ. საზოგადოების მოთხოვნა ჩვენ როგორც გვესმის, არის ეფექტური გადაწყვეტილებები, არის დარჩენილი პრობლემების სწრაფად მოგვარება და უფრო მეტი მონაწილეობა ეკონომიკური ზრდის პროცესში. რაც შეეხება მამუკა ბახტაძეს და მის ხედვას, როგორც იცით, გუნდი მხარს უჭერს მცირე მთავრობის კონცეფციას, რომელიც ერთის მხრივ, რა თქმა უნდა, გულისხმობს სამინისტროების და მინისტრების რაოდენობის შემცირებას, მაგრამ ამავე დროს გულისხმობს და ბიუროკრატიული დანახარჯის შემცირებას მთლიან შიდა პროდუქტთან მიმართებაში. ბატონი ბიძინა ივანიშვილი ამ საბჭოს სხდომაში არ იღებს მონაწილეობას, ვინაიდან ის თბილისში არ იმყოფება. თქვენი გუნდის წევრად რჩება თუ არა კახა კახიშვილი, ვინაიდან ვიცით, რომ თია წულუკიანი ძირითად შემადგენლობაში აუცილებლად იქნება ახალ მინისტრთა კაბინეტში. ის ადამიანები, რომლებიც დგანან იმ ღირებულებების დასაცავად, დგანან იმ შედეგების უკან, რომელსაც ჩვენ მივახციეთ ამ წლების განმავლობაში, ეს არის ადამიანის უფლებების დაცვა, ეს არის პროგრესი, რომელიც ჩვენ გვაქვს საგარეო პოლიტიკის თუ შინაგანი საქმეების და შიდა საკითხების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, რჩებიან ჩვენს გუნდში.
უკვე როგორც გითხარით, ერთ-ერთი სტაჟიანი მინისტრი მართველი გუნდის პოსტს ინარჩუნებს თეატრულუკიანი არსად წასვლას. არაპირებს აქვე გეტყვით, რომ 2012 წლის შემდეგ მუდმივად პოსტს ინარჩუნებს სამთავრობო გუნდში ორი მინისტრი, ეს არის თეატრულუკიანი და დავით სერგეენკო. შეგახსენებთ, რომ დავით სერგეენკო და თეატრულუკიანი ეს ის ორი მინისტრია, რომელიც ბიძინა ივანიშვილის ფავორიტებად მიიჩნევიან და მოიაზრებიან. რაც შეეხება უშუალოდ შემდეგ პროცესებს, ხვალ მამუკა ბახტაძე კონკრეტულ სახელებსა და გვარებს დაასახლებს, ვინ გააგრძელებს მის ახალ გუნდში სამომავლოდ საქმიანობას. ამის შემდეგი პროცესები გადაინაცვლებს უკვე საკანონმდებლო ორგანოში. პარლამენტმა უნდა მოусმინოს სწორედ მინისტრთა კაბინეტის შემდეგ წარმომადგენლებს ფრაქციებსა და კომიტეტების ფორმატში. ამის შემდეგ კი რიგარეშე სესიაზე ქუთაისის საკანონმდებლო ორგანოში მამუკა ბახტაძის ახალმა გუნდმა სრული ნდობა უნდა გამოუცხადოს პარლამენტმა. დიდი მადლობა გიორგი კიკაბიძე საუნწურავი ინფორმაციისთვის. ჩვენ დაუბრუნდებით გიორგის იმ შემთხვევაში, თუ კი იქნება სიახლე, ან იქნება საინტერესო პოზიციები, მათ შორის განსხვავებული პოზიციებიც ქართული ოცნების იმ წევრთაგან, რომლებიც გამოვლენ ამ შეხვედრებიდან, როგორც გითხარით, ბახტაძე ჯერ პოლიტსაბჭოს ხვდება, შემდეგ კი გაფართოებულ შემადგენლობას, ანუ საპარლამენტო უმრავლესობას. პროკურორთა საბჭომ მთავარი პროკურორობის კანდიდატად ჩალვა თადუმაძე შეარჩია პრემიერ-მინისტრს, მასთან არანაირი წინააღმდეგობა არ ექნება, ვინაიდან ბახტაძემ უკვე თქვა, რომ თადუმაძე კეთილსინდისიერი და პრინციპული ადამიანია. შალვა თადუმაძე პროკურატურაში მთავრობის ადმინისტრაციის ხელმძღვანელის პოზიციიდან გადაინაცვლებს, ბუნებრივია თუ კი მას პარლამენტიც დაუჭერს მხარს. შალვა თადუმაძე, ჩემი შეფასებით პირველ რიგში არის უაღრესად კეთილსინდისიერი და ძალიან პრინციპული ადამიანი. ის ბოლო პერიოდში მთავრობის ადმინისტრაციის უფროსი გახლდათ, მანამდე კი 2012 წლიდან მოყოლებული მთავრობის საპარლამენტო მდივანი იყო და უმნიშვნელოვანესი რეფორმების განხორციელებისთვის შესაბამისი საკანონმდებლო პროცესების უშუალო მონაწილე გახლდათ. ის სარგებლობს ძალიან მაღალი რეპუტაციით, როგორც პროფესიულ, ასევე სამეცნიერო წრეებში. მინდა უსურვო მას პარლამენტში წარდგენის და დამტკიცების პროცესში წარმატებები და დარწმუნებული ვარ, რომ ის ღირსეულად გაართმევს ამ ძალიან დიდ პასუხისმგებლობას თავს. ხომ არ შევიკავე მე კენჭისყრისგან თავი, იმიტომ რომ დიახ გახლავართ და მე ამაყება, რომ იმ ქართველი პატარა გოგონას ნათლია ვარ, რომელიც დიდი და განათლებული და კარგი ქართველი ქალი დადგება. ეს გახლავთ შალვა თადუმაძის შვილი. მე კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ შალვა გავიცანი ქართული ოცნების წიაღში, როდესაც ჩვენ უსამართლობას ერთად ვებრძოდით, ერთი ჩემი თანამებრძოლი შალვა შავგულიძე ყოფილი უკვე ვახსენე, შალვა თადუმაძეც ასეთია. უბრალოდ ჩვენ დღესაც ერთი მთავრობის პირობებში გვიწევდა მუშაობა და ეს არ არის დასამალი, რომ ეს კავშირი მე მასთან მაქვს. თანამებრძოლი ვარ, მისი თანამოაზრე ვარ შალვა თადუმაძის და მისი შვილის ნათლია, როგორც მან ეს პატივი მომაგო. კიდევ იყო სხვა მიზეზები, რის გამოც მე არ მივიღე კენჭისყრაში მონაწილეობა და უფრო მნიშვნელოვანი მიზეზები, რის გამოც მე არ მივიღე კენჭისყრაში მონაწილეობა. რამდენიმე წუთში სტუდიაში შალვა შავგულიძე, რომელიც მთავარი პროკურორის კანდიდატად საპროკურორო საბჭოს ევროპულმა საქართველოს წარუდგინა და რომელმაც კანდიდატურა გასაუბრებამდე მოხსნა. დავბრუნდებით უფრო ცლად ვნახოთ რა იქნება დღეს ჩვენი გადაცემის თემა. პრემიერ-მინისტრი გუნდის ძიებაში, დაუსრულებელი კონსულტაციები და კითხვა, ვინ იღებს გადაწყვეტილებებს რეალურად, ვინ არჩევს მინისტრებს. ალბათონ თეას გარედან უფრო გამოსდის შეფასებები, ვიდრე როდესაც პროცესების შუაში იმყოფება. თეა წულუკიანი არის ჩვენი თანაგუნდელი და ნურავი ელოდება, რომ ქართული ოცნება მის მიმართ გააკეთებს ისეთ განცხადებებს, როგორც გაუხარდება ნაციონალურ მოძრაობას. არის საკადროში მშილი უმრავლესობაში ამოიწურა ქართოს რესურსები. მართვის სადავეები არის ისევ ბიძინა ივანიშვილის ხელში. საკითხები, რომელსაც ფორმალურად და არაფორმალურად მოჰყვა სამთავრობო ცვლილებები, ხორავას ქუჩის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებული პირები და ზოგადად ისინი, ვინც ვერ შეძლო და არ მოინდომა მართლმსაჯულების რეფორმა და იუნისეფის კვლევაში მოცემულ სიღარიბის მაჩვენებელთან დაკავშირებული პირები, ისინი, ვინც ვერ გააუმჯობესა მოქალაქეების ცხოვრების დონე. რა უნდა მოხდეს ქართული ოცნების მმართველობაში ახალი 6 წლის თავზე? ვინ უნდა მოვიდეს გუნდში რეალური ცვლილებებისთვის? ვის სჯერა
პოლიტიკური ნების არსებობის და ვის არა. პოლიტმეტრში დღეს ხელისუფლება საკუთარი ხელით შექმნილი ბარიერების წინაშე. შალვა შავგულიძე თავისუფალი დემოკრატების ლიდერი საპროკურორო საბჭოში მან გასაუბრებამდე მოხსნა თავისი კანდიდატურა. საღამოშიდობის ბატონო შალვა, მადლობა რომ გვეწვიეთ სტუდიაში. თუ შეიძლება პირველ რიგში რომ აგვიხსნათ მას შემდეგ რაც თქვენ ბოლომდე მიხვედით, რატომ გადაწყვიტეთ ბოლო მომენტში კანდიდატურის მოხსნა? ამას მოხდა გარკვეული ინტერპრეტაციები, ამაზე ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. ჯერ თქვენი ვერსია მოვისმინეთ, თქვენი განმარტება უფრო სწორად. მადლობა მოწვევისათვის, მივესალმები ტელემაყურებელს. მოვეთვიდრე ვიტყვი თუ ეხლა რატომ მოხდა მოხსნა, ცოტა მეც ვიტყვი და რა აზრი ქონდა აქ მონაწილეობას და რატომ მივიღე მონაწილეობა. დიახ, გისმენთ ყურადღებით. მოგეხსენებათ, საქართველოში იყო ძალიან სერიოზული საპროტესტო გამოსვლები და უპირატესად სწორედ და უმეტესწილად პროკურატურის არასათანადო, არაკანონიერი უსამართლო საქმიანობას აპროტესტებდა კვლავ ქართული საზოგადოება და ამან გახადა სწორედ იძულებული ხელისუფლება, რომ გადაეყენებინა მთავარი პროკურორი, რათა უფრო მეტი პოლიტიკური ფასი არ გადაეხადა. აი შეიქმნა ვაკანსია მთავარი პროკურორის და ჩემის აზრით აქ გმართებდა უფრო მეტი აქტიობა, მე ვგულისხმობ აქტიობა მართებდა ოპოზიციურ პოლიტიკურ სპექტრს, არასამთავრობო სექტორს, პროფესიულ, აკადემიურ წრეებს, იურიდიულ საზოგადოებას ვგულისხმობ, რათა მათ მიერ საზოგადოების მხრივ ძლიერად მხარდაჭერილი კანდიდატები წარდგენილიყვნენ მთავარი პროკურორის თანამდებობის დასაკავებლად. ასეთ შემთხვევაში თუ იქნებოდა ესეთი გაგრძელდებოდა ეს საზოგადოებრივი წნეხი, რამაც აიძულა ხელისუფლება გადაეყენებინა მთავარი პროკურორი, შესაძლო იყო რომ ამ ვითარებაში ესეთი ძლიერი საზოგადოებრივი მხარდაჭერის პირობებში ხელისუფლება იძულებული გამხდარიყო, რომ დაენიშნა არა მისთვის სასურველი და მისთვის ხელსაყრელი პირი, არამედ საზოგადოების დობით აღჭურვილი და ის პირი, რომელიც აქ თუ შეიძლება ჩაგეჭრებით, ამისი პერსპექტივა პირველ ეტაპზე უფრო თითქოს იყო ჩანდა. დიახ. შემდეგ ეს პერსპექტივა უფრო ნელ-ნელა გაქრა. თუმცა თქვენ აი ბოლო მომენტში დათანხმდით ამ შემოთავაზებას და აღმოჩნდით კანდიდატურათა შორის. აი რატომ რა გაძლევდათ? ბოლო მომენტი არ იყო, როდესაც მე დავთანხმდი, მაშინ ჯერ კიდევ ამის პერსპექტივა რა თქმა უნდა იყო, ვინაიდან ჯერ იყო ერთი თვე საიმისოდ. და ის ერთი თვე იქნა დაცული ხელისუფლების მხრიდან იუსტიციის მინისტრმა სწორედ ერთი თვის თავზე წარადგინა კანდიდატურა, მას შემდეგ რაც მან განაცხადა, რომ იწყებს კონსულტაციებს. სწორედ ამ ეტაპში იყო, ეს ეტაპი იყო გამოსაყენებელი, ეს ერთი თვე იყო გამოსაყენებელი. იქ აღარ მიმდინარეობდა აქციები, მაგრამ ეხლა ძალისხმევა საჭირო იყო კანდიდატებთან დაკავშირებით და მხარდაჭერილი კანდიდატები უნდა შეგვეთავაზებინა ამ ერთი თვის მანძილზე. სწორედ ეს არ მოხდა ესეთი ძლიერი კონსოლიდირება აი ამ სუბიექტების მხრიდან, რაც ჩამოთვალე ეს ოპოზიციური სპექტრი, არასამთავრობო სექტორი, პროფესიული, აკადემიური, იურიდიული წრეები და ფაქტიურად ხელისუფლებას შეექმნა კომფორტი იმისა, რომ მიინავლა ეს საპროტესტო აქციები, საზოგადოების მხრიდან ძლიერად მხარდაჭერილი კანდიდატი არ იქნა წარდგენილი, ეს საზოგადოებრივი წნეხი მოეხსნა მას და რა თქმა უნდა, ასეთ ვითარებაში ქართული ოცნება შეეცდებოდა, რომ უკვე გაეყვანათ მისთვის სასურველი კანდიდატი, ხომ? ანუ მთავარი პროკურორის გადაყენებით ჩააქრო მუხტი და რადგან მეორე ეტაპი აღარ იქნა გამოყენებული საზოგადოების მხრიდან, მან კვლავ წარადგინა მისთვის სასურველი კანდიდატი. მოკლედ პროცესი ნებისმიერ შემთხვევაში უკვე განწირული იყო მართლაც და თქვენ კიდეც თქვით რომ ანტურაჟად არ გინდოდათ გამოდგომილი პროცესი. კი, მოგახსენებდა სწორედ აი ასეთ ვითარებაში უკვე ერთადერთი საზოგადოებრივი სარგებელი, რაც შეიძლება მოეტანა ამ პროცესში მონაწილეობის გაგრძელებას, როცა უკვე ესეთი კომფორტული სიტუაცია შეექმნა ხელისუფლებას, ეს იყო ის, თუ მივაღწევდით სხდომის გახსნას. ასეთ შემთხვევაში საზოგადოება იმას მაინც დაინახავდა, თვალსაჩინო გახდებოდა თუ რა შეკითხვებს სვავს საპროკურორო საბჭო, რამდენად ობიექტურია ის და ერთნაირი, ასე ვთქვათ, ინტენსივობით ერთნაირი შინაარსის კითხვებს უსვავს ხომ სხვადასხვა წარმომადგენლებს, წარდგენილ კანდიდატებს,
რას პასუხობენ ეს კანდიდატები და ეს თვალსაჩინოს გახდიდა თუ რა мотивაციით ისარგებლა, რა კრიტერიუმებით ისარგებლა საპროკურორო საბჭომ და რამდენად ის იყო დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღებაში იმ გადაწყვეტილების, რომელსაც მიიღებდა. და სწორედ ამიტომ იყო ჩვენ მე მქონდა რა თქმა უნდა კომუნიკაცია ევროპულ საქართველოსთან, რომელმაც წარადგინა ჩემი კანდიდატურა და მე მხოლოდ მადლობა შემიძლია მათ უთხრა ამ დობისათვის, რაც გამოხატეს კანდიდატურის წარდგენით. და მივიღეთ გადაწყვეტილება რომ ოთო კახიძეს როგორც საპროკურორო საბჭოს წევრს დაეყენებინა საკითხი სხდომის გახსნასთან დაკავშირებით. ეს იმისთვის რომ გარკვეულწილად თუ პროცესი და სავარაუდოდ თუ ისედაც ფიქრობთ რომ არ წარიმართებოდა ობიექტურად, მაგრამ ლუსტრაცია მოგეხდინათ, გინდოდათ პროცესის სულ მცირე ამ თქვენი მონაწილეობით. ერთის მხრივ ეს იქნებოდა კარგი პრეცედენტი და იქნებ შემდეგ ასე ვთქვათ დამკვიდრებულიყო ეს წესი რომ ეს სხდომები საჯარო უნდა ყოფილიყო. ვინაიდან ერთ რამეს ვიტყვი, ნინო, პროკურატურის კანონის მიხედვით საპროკურორო საბჭო შეიქმნა პროკურატურის დამოუკიდებლობის და გამჭირვალობის უზრუნველსაყოფად. თუ ეს ორგანო შეიქმნა პროკურატურის საქმიანობის გამჭირვალობის უზრუნველსაყოფად, მან ხო უპირველეს ყოვლისა საკუთარი საქმიანობის გამჭირვალობა უნდა უზრუნველყოს გაცილებით მაღალი ხარისხით, ხო? ვიდრე აი ის, რაც ჩვენ მოვისმინეთ ქალბატონი ministrisგან, რომ აუდიო ჩანაწერი განხორციელდება და ეს ხელმისაწვდომი იქნება დაინტერესებულ პირთათვის, ნუ შემდეგ დაემატა ამას, რომ აიტვირთება საიტზე. ეხლა აუდიო ჩანაწერი საიტზე ატვირთულს, რა თქმა უნდა, საზოგადოების 99% ვერ ნახავს. თუ იქნებოდა სხდომა გამჭირვალე, ეს არაფერ და პირდაპირ ტრანსლირება არაფერს ხელს არ შეუშლიდა, საპარლამენტო სხდომები მიმდინარეობს პირდაპირ ტრანსლირება და შემდეგ ფარული კენჭისყრით პარლამენტარები იღებენ კანონებს, ხო? რა თქმა უნდა, ეს იყოს გასაკეთებელი. სხდომა დაიხურა რატომ? ეს კითხვა ალბათ უნდა დაუსვათ სხდომის თავმჯდომარეს და მათ წევრებს, რომლებთაც დღეს კენჭისყრის დროს ერთხმად დაუჭერიათ ხარი, რომ სხდომა არ უნდა გაიხსნას და არ უნდა მოხდეს მისი ტრანსლირება. ჩემის აზრით, იმიტომ რომ გამოჩნდებოდა აშკარად რამდენად ეს საბჭო რეალურად გადაწყვეტილებას კი არ იღებდა, არამედ უკვე მიღებულ გადაწყვეტილების გაფორმებას აპირებდა საკუთარი გადაწყვეტილების სახით. აი ეს გამოჩნდებოდა მათ მიერ დასმულ კითხვებში, მოსმენილ პასუხებში. ამის საფუძველი სამწუხაროდ ძალიან დიდი გვაქვს და ეს ამის საფუძველს იძლევა თავადის კანონი პროკურატურის შესახებ, რომელთაც საერთოდ შემოღებულია საპროკურორო საბჭო და ის კანონი, რომელიც ვენეციის კომისიამ ძალიან გააკრიტიკა და დასკვნა გამოაგზავნა სასწრაფოდ შუალედური, რომ არ გააგრძელოთ ამ კანონპროექტის განხილვა, ვინაიდან ეს არ პასუხობს პროკურატურის დეპოლიტიზაციის მოთხოვნას და მათ შორის იყო აი სწორედ ეს საპროკურორო საბჭო, რომლის დაკომპლექტების წესი არის ისეთი, რაც უზრუნველყოფს მართველი პოლიტიკური ძალის აბსოლუტურ გავლენას ამ საპროკურორო საბჭოზე. არ ვიცი თუ საჭიროა, მე შემიძლია დეტალებში წავხსნათ. კარგით, აი ჩვენ მოდით დავუბრუნდეთ თვითონ პროცედურას, ვიდრე უფრო სიღრმეებში წავალთ. იმან რომ თქვენ მოხსენით კანდიდატურა მინისტრ თეაწულუკიანს ინტერპრეტაციის შესაძლებლობა მისცა. მან თქვა ასეთი რა, მოდით წაგიკითხავთ მის ციტატას. მე მაქვს და გამიჩნდა კითხვა, როდესაც პოლიტიკური პარტია და ადეიშვილის მოადგილე, ანუ ოთარ კახიძე, აყენებს კანდიდატურად შალვა შავგულიძეს, ირინა ენუქიძის ადვოკატს, ჩემს ყოფილ თანამებრძოლს და შალვა შავგულიძე, ირინა ენუქიძის ადვოკატი ხსნის თავის კანდიდატურას ადეიშვილის მოადგილის კონსულტაციის საფუძველზე, ეს რა შეიძლება იყოს თუ არა სამწუხარო და დასანანი? ვიცით რა, უკეთესი იქნებოდა, რომ ეხლა ასეთ არასერიოზულ გამონათქვამზე კომენტარი არ გამეკეთებინა, ხო? რა შუაში ადეიშვილის მოადგილე, მაშინ თანამშრომლობაში გამხილად თეაწულუკიანმა ყოფილ თქვათ ხელისუფლებასთან, მე ურჩევდი მინისტრს მას რაც ევალება ის გააკეთოს, ესეთი ენამწარობის ნაცვლად და ისიც უსაფუძვლო და არარგუმენტირებულის და უზრუნველყო საპროკურორო საბჭოს გამჭირვალობა, რასაც მას კანონი ავალდებულებს და რაც კონსტიტუციურ პრინციპად არის გათვალისწინებული ახალ რედაქციაში, რომელიც შემოდგომიდან ამოქმედდება. და რაც შეეხება ამას, პირიქით, აი რა პასუხი უნდა გასცე ამას?
პირიქით მადლობა უნდა უთხრა მე ევროპულ საქართველოს, რომელმაც მიუხედავად იმისა და ესეთი განცხადებაც გააკეთა ჩემი წარდგენის დროს, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ არანაირი პოლიტიკური ერთიანობა არასოდეს არ გქონია და უფრო მეტიც მე ყოველთვის, როდესაც ვიყავი ადვოკატი და ევროპული საქართველოს წევრები იყვნენ სახელისუფლებო გუნდი, ვიყავი მათი ოპონენტი და ბევრ საქმეზე მივახციე ისეთ შედეგებს, სამართლებრივ შედეგებს, რამაც მძიმე პოლიტიკური ფასი გადაახდევინა სწორედ ევროპული საქართველოს წარმომადგენლებს, მაგრამ მათ ეს აღნიშნოს მიუხედავად ამისა, რადგან დღეს არის შანსი, რომ გავიყვანოთ ხელისუფლებისგან არაკონტროლირებადი პირი, დამოუკიდებელი პერსონა პროკურორად უწევენ რეკომენდაციას და წარადგენენ ჩემს კანდიდატურას. ეხლა როგორ შეიძლება იმის გამო, რომ ეს ხალხი ადრე იყო ხელისუფლებაში, რა აიკრძალა ამ პარტიის წარმომადგენლების საქმიანობა, ისინი არ არიან პარლამენტში, ისინი არ არიან საპარლამენტო უმცირესობა დღეს. მე უფრო მეც ვიტყვი, მაშინ შევაბრუნებ შეკითხვას. იმ სასამართლო რეფორმის ტალღებად მონათლულის შედეგად, რომ სწორედ ის მოსამართლეები, რომლებიც გირგვლიანის საქმის გამო ძალიან გაიკიცხენ ევროპული სასამართლოს მიერ დაწინაურდნენ და სასამართლო ხელისუფლება ჩაბარდა მათ და იგივე შემიძლია თქვა პროკურორებზე, ხო? აი ამას უნდა მიხედოს ქალბატონმა მინისტრმა და უბრალოდ არ ეკადრება ახლა ესეთი გამონათქვამები, რომელზეც უფრო მეტი კომენტირება არ არის. შესაბამისად, რომ მას აქვს რა გარკვეული გულისწყობა. პრაქტიკულად რაც მოხდა, მაინც ვიტყვი რა, თუ საზოგადოებისთვის ეს საინტერესოა, უბრალოდ არ მინდოდა დროის დაკარგვა. მოხდა ის, მე უკვე აღნიშნე, რომ ჩვენ წინასწარ მქონდა კომუნიკაცია ევროპულ საქართველოს წევრებთან, მათ შორის ოთო კაღიძესთან. ჩვენ შევთანხმდით, რომ ის დააყენებდა საკითხს სხდომის გახსნასთან დაკავშირებით და თუ ეს არ დაკმაყოფილდებოდა, თუ შემდეგ სხდომის დროს მეც ვიქნებოდი დარბაზში, მე როგორც კანდიდატი მეც დავაყენებდი და თუ მაინც არ დაკმაყოფილებოდა, რა თქმა უნდა, მე ვთქვი, რომ მე ასეთ შემთხვევაში დავტოვებდი სხდომას. ხოლო ოთო კაღიძემ მიიღო საკუთარი გადაწყვეტილება და როგორც ხედავ, მანაც დატოვა სხდომა. ეხლა რა შუაშია და მე ეხლაც, როდესაც ოთო კაღიძემ დატოვა სხდომა და მან ტელეფონით დამირეკა და თქვა, რომ სამწუხაროდ მანამდე ვიდრე თქვენ დარბაზში შემოხვიდოდით, კანდიდატები მოხდა სამუშაო განრიგზე შეთანხმება და უარი ითქვა გახსნაზე და ამიტომ მე აღარ ვიღებ მონაწილეობას ამ სხდომაში. მე არ ჩამოვედი ქვევით, ჩვენ კანდიდატები ზევით ვიყავით ოთახში, ვიდრე არ ვთხოვე საპროკურორო საბჭოს თანამშრომელს ქალბატონ ნათია ჩირიკაშვილს, რომ მას ეცნობებინა საპროკურორო საბჭოსთვის ჩემი პოზიცია, თუ საბჭო არ გახსნიდა სხდომას, მე მოხსნიდი ასეთ შემთხვევაში კანდიდატურას და დავტოვებდი, მე არ მინდოდა ისე უთქმელად წამოსულიყავი, არ იქნებოდა ეთიკური ესეთი ჩემი საქციელი, დავიცადე და მას შემდეგ რაც ქალბატონ ნათიას ეს დავავალე, მხოლოდ მას შემდეგ გამოვედი. შემდეგ ტელეფონი დამეკავშირდა ქალბატონ ნათია, მითხრა რომ მე გადავეცი სხდომას თქვენ დანაბარებით, მაგრამ მათ ითხოვეს რომ მაინც სატელეფონო, ნუ ალბათ აუდიო ჩანაწერისთვის უნდა და ძალიან კარგი იქნება თუ გაუშვებენ იმ აუდიო ჩანაწერს, თუ დაურთავენ იმას, რაც მე აუხსენი ქალბატონ ნათიას ტელეფონში კიდე ერთხელ, თუ რატო ტოვებდი სხდომას. იმიტომ ტოვებდი, რომ სხდომამ არ უზრუნველყო სათანადო გამჭირვალობა, რასაც კანონი სთხოვს საპროკურორო საბჭოს და მით უმეტეს ესეთ ვითარებაში, როდესაც აი ესეთი ძაფრი სიტუაცია იქნა შექმნილი, მთავარი პროკურორი გადაყენებული იქნა, ასეთი საპროტესტო მუხტია გარეთ, ხო? უბრალოდ არაგონივრული იყო ეს გადაწყვეტილება სხდომის არ გახსნის. ნუ სამწუხაროდ მიიღეს ესეთი გადაწყვეტილება და ასეთ ვითარებაში ის ერთადერთი საზოგადოებისთვის სასარგებლო შედეგი, რომ თვალსაჩინო მაინც გამხდარიყო საზოგადოებისთვის, რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობს საბჭო და როგორ იღებს გადაწყვეტილებებს, ესეც არ იქნებოდა მიღწეული და მხოლოდ ჩემი მონაწილეობა იქნებოდა ანტურაჟის, რაღაც დემოკრატიულობის ანტურაჟის სიყალბის შექმნა ამ პროცესისთვის და რა თქმა უნდა, ეხლა მე ამაში საპროკურორო საბჭოს ვერ დავეხმარებოდი, ვიმეორებ სამწუხაროდ საპროკურორო საბჭომ მიიღო არა გადაწყვეტილება მიიღო, არამედ სხვაგან გადაწყვეტილი საკითხი გააფორმა დღეს საკუთარ გადაწყვეტილება. წინააღმდეგ შემთხვევაში უმარტივესი იყო გაეხსნათ სხდომა, მაინც ხელს ვერავინ შეუცვლიდა ხომ გადაწყვეტილების მიღებაში, მაგრამ საზოგადოება იმ სიკეთეს მაინც მიიღებდა, რომ დაინახავდა და ვიმეორებ გამჭირვალობა, ეს არის მათი ვალდებულება კანონის მიერ და კონსტიტუციურ პრინციპის დონეზეა აწეული ახალ რედაქციაში კონსტიტუციის, რომ საპროკურორო საბჭო შეიქმნა
პროკურატურის საქმიანობის დამოუკიდებლობის და გამჭირვალობის უზრუნველსაყოფად. თუ საბჭოს საკუთარ საქმიანობას არ ხდის გამჭირვალეს და გამჭირვალობის ხარისხად მიაჩნია საკმარისად ის, რომ აუდიო ჩანაწერი აიტვირთება საბჭოს საიტზე, რომელსაც ჩვენი მოსახლეობის არ ვიცი 0.00 რაღაცა პროცენტი თუ მოისმენს, ხომ ძალიან დაინტერესებული და პროფესიული. აუცილებლად მოისმენთ ამ ჩანაწერს, თუმცა რა კი კანდიდატურების პროფესიული. მაგრამ ეს არა ამდენი დროის დახარჯვაც არ ღირდა ამ გამონათქვამზე. გულახდილად რო გიტყვა. გულდასაწყვეტია ის შესაძლებლობა, რაც გაშვებული იქნა აღნიშნულმა უკვე სუბიექტები ვის მიერაც, მაგრამ არაუშავს ამით არ თავდება ყველაფერი, ჩვენ ალბათ ყველა კარგად უნდა დავფიქრდეთ და როდესაც შეიქმნება გარემოება, ეს არ არის გამართლებული ის, რომ ის არგუმენტები, რომელსაც ვისმენდით ნინო, რომ აი ვიდრე არ შეიქმნება კარგი კანონი არ იქნება მიღებული პროკურატურის შესახებ, ვიდრე იუსტიციის მინისტრი იქნება თეატრულუკიანი, მანამდე აზრი არ აქვს ვიბრძოლოთ ასე თქვა დამოუკიდებელი ობიექტური პროკურორის გასაყვანად, აი ამ ლოგიკას მე ვერ ხედავ საფუძვლიანობას ასეთი ლოგიკის. ჩემის აზრით ეს იყო მცდარი მოსაზრება, სამწუხაროდ ამან ძალიან კომფორტული მდგომარეობაში ჩააყენა ხელისუფლება და ნაკლები პოლიტიკური ასე ვთქვათ ფასის გადახდა სჭირდება და რომ გაეყვანათ მისთვის ასურველი. როდესაც თქვენ ამბობთ, რომ საპროკურორო საბჭომ გააფორმა უკვე მიღებული გადაწყვეტილება, თავად თეატრულუკიანი ამბობს, ამაში ბუნებრივი არც ერთ წევრი არ დაგეთანხმებოთ ახლა საპროკურორო საბჭოს, მაგრამ თავად თეატრულუკიანი ამბობს, რომ ის დისტანცირდა პროცესისგან, მაშინ როდესაც მისთვის როგორც ჩანს ახლობელ ადამიანს, რა კი რაღაც კონკრეტული ბმა აქვს უკვე შერჩეულ კანდიდატთან, საერთოდ არ მიიღო მონაწილეობა პროცესში. ეს არის თუ არა მისი მხრიდან ეთიკური ნაბიჯი, სულმცირე. თქვენ ბევრ რამეში აკრიტიკებთ მას, მაგრამ ამ კონკრეტულ ნაბიჯს როგორ შეუფასებთ? იცით რა, მე ვიტყოდი, რომ ამ ნაბიჯს არ აქვს არავითარი წონა და არავითარი რეალური სარგებლიანობა პროცესისათვის. ვინაიდან ჩვენ და სამწუხაროდ ნამდვილად თეატრულუკიანი მიიღებდა თუ არ მიიღებდა მონაწილეობას. მისი სურვილი იქნებოდა ერთი კანდიდატისთვის ხარდაჭერა თუ მეორე კანდიდატისთვის ხარდაჭერა, ეს გადაწყვეტილებაზე ვერ მოახდენდა გავლენას. გადაწყვეტილება სამწუხაროდ ახლა თავს მოვიტყუებ, მიღებულია სხვაგან, ამ გადაწყვეტილებას ქართულ ოცნებაში იღებს ერთადერთი ადამიანი ბიძინა ივანიშვილი და შემდეგ ეს გადაწყვეტილება ფორმდება სხვადასხვა ინსტიტუციების სახით. და თუ ახლა ქალბატონთია მე ბრალი იმაში დავდო, რომ მე არ ვიცი, ეთყობა ეს არის ხო, პათოსი მისი ამ ნათქვამის, რომ მე ევროპული საქართველოს გავლენის ქვეშ ვარ და მათ რასისტი კონტექსტი რომ თქვენ პრინციპებს უღალატეთ, ასე გამოდის, რომ მათთან ასოცირდით ახლა ვისაც იწოდით. მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ ესე ადვილი არ არის ჩემზე გავლენების გავრცელება, მე უარი ვთქვი იმ პოლიტიკური გუნდის წევრობაზე, ქართულ ოცნების წევრობაზე, სადაც ვიყავი, დავტოვე ეს პარტია, დავტოვე ეს ფრაქცია და წამოვედი ოპოზიციაში სწორედ იმიტომ, რომ დავინახე, რომ იქ ერთი ადამიანის გავლენის ქვეშ მოექცა რაღაც მოჯადოებული მთელი ამხელა გუნდი და ეს რა თქმა უნდა ვერ განხორციელა ჩემზე და აი ამან დამატოვებინა ქართული ოცნება და ამიტომ ვარ დღეს ოპოზიციაში, ისე რომ მოდით ყველამ იფიქროს იმაზე, რაც აადგება ჩვენი ქვეყნის უკეთეს სამართლებრივ დემოკრატიულ სახელმწიფოდ ჩამოყალიბებას და ამ რაღაც ესეთი რა ვიცი, არასაინტერესო საკითხებით ნუ დატვირთავს საზოგადოებას რა. რაც შეეხება შერჩეულ კანდიდატურას შალვა თარდუმაძეს, რომელიც უკვე შეაქო პრემიერმა, სავარაუდოდ ნაკლებად მოსალოდნელია, რომ მას პარლამენტში კონდეს რაიმე წინააღმდეგობა, ის პრაქტიკულად უკვე არის მთავარი პროკურორი. მას ჩვენც ვიცნობთ მედიაც და საზოგადოებაც, როგორც იურისტს, სხვადასხვა დროს ის ჩანდა ხოლმე მედიაში, უცნობი პირი არ არის ყოველ შემთხვევაში. როგორ დაახასიათებთ თქვენ მას როგორც კოლეგას და რატომ ფიქრობთ, რომ თქვათ პრემიერმა თქვა, რომ ის პრინციპული კეთილსინდისიერი ადამიანია, რომ ასეთი შესაძლებლობების, ვთქვათ, გამოყენება, რაც მის ვთქვათ ხასიათისთვის შეიძლება უკავშირდებოდეს პრინციპულობის კეთილსინდისიერების, ვერ შეიძლება მოხდეს ამ პოზიციაზე. ვერ შეიძლება. რომ ვერ მოხდეს, რომ არ შეიძლება, ხომ შეიძლება მან ეს გამოიყენოს და რაღაცა შეცვალოს. აი, რატომ შეიძლება რომ ის აღმოჩნდეს უძლური ამ პროცესში? შალვას ვიცნობ დიდი ხანია, ჯერ კიდევ ადვოკატობის პერიოდიდან, მაშინ როდესაც მეც ადვოკატი ვიყავი, შალვაც ადვოკატი გახდათ. ვახასიათებ როგორც კვალიფიციურ, კარგი იურისტს,
მაქვს პირადი ძალიან ახლო და საკმაოდ კარგი ურთიერთობა და ერთადერთი რაც შემიძლია მას უსურვო რომ შეძლოს და რამდენად შეძლებს ეს მასზეა დამოკიდებული, თუმცა ძალიან გაუჭირდება, ვინაიდან ამ გუნდის წევრია და 2012 წლიდან უშუალოდ გუნდშია და ამ პოლიტიკურ ძალაშია. მისი ძირითადი გამოწვევა არის უზრუნველყოს პროკურატურის დამოუკიდებლობა, ანუ ქართული ოცნების ამ პოლიტიკური ძალის გავლენებისგან დაიცვას პროკურატურა და რა თქმა უნდა ბიძინა ივანიშვილის პიროვნული გავლენებისგან დაიცვას პროკურატურა. ძალიან გაუჭირდება, რომ გითხრათ, რომ აი ჯერ არ ვის ამას შეძლებს ვერ ვიტყვი, მაგრამ სურვილით მე ამას უსურვებდი, რომ იქნებ შეძლოს გარკვეული ხარისხით მაინც. ის ახალგაზრდა კაცია, ვიმეორებ, კარგი იურისტია და არ უნდა დაავიწყდეს, რომ ფორმალურად მთავარი პროკურორს არ ყავს ზედამხედველი. მისი უფროსი არ არის არც პრემიერ-მინისტრი, არც პარტიის თავმჯდომარე და მას ხელეწიფება ამ თვალსაზრისით თუ შინაგანად მზად იქნება დაიცვას პროკურატურა პოლიტიკური გავლენებისგან. მაგრამ მას თუ მოუდებდა შეახსენებენ პროკურორი ჯერ არ ყოლია. ყოველთვის პროკურორი იყო პოლიტიკური გავლენების მიმართ დაქვემდებარებული, შესაბამისად მთელი პროკურატურის სისტემა და შესაბამისად ეს აჩენდა იმ გავლენებს, იმდენი სურვილები უჩნდება, იმდენი ინტერესები უჩნდება პოლიტიკურ გუნდს, რომ პროკურატურა შეუძლებელია ამდენი ინტერესიც დააკმაყოფილოს და თან სამართალს მოემსახუროს. და მერე უკვე ჩდება საზოგადოების პროტესტი პროკურატურის უსამართლობის გამო, ჩდება გირგვლიანის საქმე, რობაქიძის საქმე, გამცემლიძის საქმე და დღესაც გაჩნდა მაჩალიკაშვილის საქმე, მუხთარლის საქმე, სარალიძის საქმე და ასე შემდეგ. აი მან რომ გადაწყვიტოს პერსონალურად, რომ შემოაბრუნოს სივრცე და პროცესი, თუ კი აღმოჩნდა ასეთი ძალები, მას აი რითი აღუდგენდა, ითქვა რომ გამხდარიყავით მთავარი პროკურორი. რითი შეძლებდით რომ მყისიერად აღგედგინათ რეპუტაცია, აი რა ნაბიჯებია ამისთვის საჭირო, რითი ვიცნობთ ჩვენ, თუ კი ასეთი ნდობა, ასეთი ნება აქვს პოლიტიკური შალვათადუმაძეს. ძალიან ადვილია ამის გაკეთება, მთავარია არ უნდა გეშინოდეს იმის, რომ ასეთ შემთხვევაში ხელისუფლება გაგინაწყენდება და ეს მანკიერი კანონი, რომელიც მიიღო ამ ხელისუფლებამ პროკურატურის კანონს გულისხმობ, აძლევს საშუალებას ძალიან ადვილად მოხსნას და შეგცვალოს და დანიშნოს სხვა პროკურორი. ამის თუ არ შეგეშინდება, შენი ფორმალური ზემდგომი პირი არ არსებობს. და შენ გექვემდებარება ესე ვერტიკალი მთელი პროკურატურის. შენ პროკურორებს ეტყვი, რომ აწი მეგობრებო თქვენი გზამკვლევი არის სამართალი და კანონი, ბედნიერები იქნებიან და ძალიან კვალიფიციური კადრებით არის დაკომპლექტებული უმეტესი ნაწილი ჩვენი პროკურატურის და ისინი სამართლიან და კანონიერ საქმიანობას შეუდგებიან. არ უნდა დაავალო მათ უკანონობის კეთება და არ უნდა აიძულო ეს. ამის გაკეთება რა თქმა უნდა შეუძლია, თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ გარკვეული საკადრო ცვლილებების განხორციელება მოუწევს. რასაც კანონი ითხოვს, რომ აი იმ კონკრეტულ საქმეებზე, რაზეც გამოძიებები განახლდა ხომ, სარალიძის საქმეზე და ასე შემდეგ. იქ რა თქმა უნდა იმ პროკურორებს და იმ გამოძიებლებს არ უნდა აცილდეს საქმეები და გადაებაროთ სხვა. უნდა გულდასმით იქნას წაკითხული საგამოძიებო კომისიის დასკვნა და ის რეკომენდაციებზე მართებს ძალიან კარგად დაფიქრება პროკურატურას და გამოძიების ჩატარება იმ თვალსაზრისით თუ კი სამართალ წარმოების პროცესში თანამდებობის პირებმა ეს პროკურორი იქნება გამოძიებელი ექსპერტი თუ სხვა ჩაიდინეს დანაშაული, აქ უნდა იყოს მკაცრი, ვინაიდან ამ შემთხვევაში სიმკაცრეა საჭირო, რომ საზოგადოებამ დაიჯეროს პროკურატურის სიმართლე და სამართლიანობა საერთოდ პროკურატურის. ძალიან მარტივია ამის გაკეთება, ერთადერთი არ უნდა გეშინოდეს, რომ ასეთ შემთხვევაში შეეცდებიან გაგათავისუფლონ თანამდებობები, მაგრამ ესეთი საზოგადოებრივი ეს წნეხის უпростоრად ესე თვალყურის ფონზე ძალიან უცებ ვერ იზამს ამას ხელისუფლება და პროკურორს შეუძლია მოასწროს რამდენიმე კარგი საქმის გაკეთება და ასეთ შემთხვევაში თუ როდესაც საზოგადოება დაინახავს ხომ სამართლიანი პროკურატურის სიკეთეს, ის უკვე დაიცავს მას და უკვე ადვილად ვეღარ შეეხებიან. ისე რომ ძალიან ბევრი რამის გაკეთება შეუძლია დამოუკიდებლად ერთ თავარ პროკურორს მაგალითისთვის ვიტყვი, ნინო რეჟიმი ისეთი უნდა წინა ხელისუფლების დროს რო იყო, ხო, სამართალ წარმოების თვალსაზრისით, მაგრამ ცალკეული ადვოკატების კარგმა
სწორმა და პრინციპულმა მუშაობამ გახადა შესაძლებელი ისეთი სამართლებრივი შედეგები, რომელმაც შემდეგ პოლიტიკური შედეგები მოიტანა და პოლიტიკური ფასი დაუჯდა ეს უსამართლობა იმ ხელისუფლებას, ხო? და თქვენ წარმოიდგინეთ, სად ეხა ცალკეული ადვოკატის, ნუ ეს გირგვლიანი საქმე თუ სხვა საქმეები, ხომ? და სად ცალკეული ადვოკატის რესურსი და შესაძლებლობები მოქმედების და სად თავარი πρოკურატურის, რომელსაც ექვემდებარება ვერტიკალი მთლიანად საქართველოს პროკურატურის. ბატონო შავა, აი ჩვენ უკვე ფინალში ვართ ამ თუმცა მაინც მინდა გითხოთ, როდესაც თქვენ პოლიტიკურ ფაზზე საუბრობთ, რა გამოდის ახლა თქვენი სკეპსისიდან გამომდინარე სხვამ ამ კითხვას, რომ ამ ხელოვნებათა ღელვა პოლიტიკური ფასის გადახდის გარეშე გამოუვიდა ქართულ ოცნებას. სამწუხაროდ, აი ეს რაუნდი ქართულმა ოცნებამ მოიგო. მან გადააყენა მთავარი პროკურორი, ამან დააცხრო აი ეს ასე ვთქვათ, მიტინგები, იქ კიდევ სხვა გარემოებებმა შეუწყო ამას ხელი, რომ აღარ გაგრძელდა ეს საპროტესტო აქციები, მაგრამ ვიმეორებ, შეიქმნა მდგომარეობა, რომ იყო ერთთვიანი კანონით გათვალისწინებული პერიოდი, რომ ეხლა ახალი აქტივობა დაწყებულიყო და იმ სუბიექტებს ვისაც ეს ევალებოდა პირდაპირ უნდა ეზრუნათ, რომ მობილიზება უნდა მოხდარიყო საზოგადოებრივი აზრის და უნდა შეგვეთავაზებინა ერთობლივად მხარდაჭერილი მთავარი პროკურორის კანდიდატურები, ან თუნდაც ერთი კანდიდატურა ბევრის მიერ მხარდაჭერილი, ან რამდენიმე, ხო? ეს პროცესი რო შექმნილიყო, ვიღაცა მე სიამოვნებით მოხსნდი ჩემ კანდიდატურას, თუ აღმოჩნდებოდა, რომ სხვა კანდიდატის ირგვლივ კონსოლიდირება მეტად ხდება. ეს იყო გასაკეთებელი და ეს არ გაკეთდა, რა თქმა უნდა. ამან ძალიან კომფორტული მდგომარეობა შეექმნა. კომფორტული მით უმეტეს თუ კი როგორც არის ინფორმაცია, მივანშულს ისედაც სურდა კვირიკაშვილის შეცვლა და ეს პროცესი მოხდა, რომ მან სასურველი ახალი პრემიერის ასპარეზზე შემოყვანისთვის გამოიყენა. გამოდის, რომ პირიქით კომფორტული სივრცე შეიქმნა ქართული ოცნების ლიდერებს, რომ ბატონმა ბიზინა ივანიშვილმა ძალიან სათავისოდ გამოიყენა ეს საპროტესტო მუხტი, ვის შეცვლასაც აპირებდა ისინი შეცვალა. და იყო შანსი, რომ ახლის დანიშვნაზე მოგვეხდინა გავლენა, აქ არ მოხდა აქტივობა და ახალის დანიშნა ის, ვინც მას უნდოდა. ნუ ალბათ რაღაც შეცნობებზე ვსწავლობთ, რაღაც მეტი დაფიქრება გვჭირდება და რაღაც ისე მოხდა, იცით, თითქოს არ ელოდა არავინ ესეთ საჩუქარს და ესეთ შანსს და დაბნეულობისგან თუ ვითი არ ვინდა ახლა უფრო სიღრმეებში წასვლა, მოხდა ისე, რომ ეს შესაძლებლობა არ იქნა გამოყენებული. მადლობა, შალვა, შალვა. გისურვებთ წარმატებებს, ბატონო შალვა. ჩვენ განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს და არ მხოლოდ ამ თემაზე, სამთავრობო ცვლილებებზე, შესაძლო კანდიდატურებზე, რომელთა ვინაობაც უკვე ცნობილია. დებატები პოლიტმეტრში რეკლამის შემდეგ ევროპული საქართველოსთან სერგო რატიანი, ქართული ოცნებიდან ზაზა გაბუნია დროებით. პრემიერ-მინისტრი გუნდის ძიებაში, დაუსრულებელი კონსულტაციები და კითხვა, ვინ იღებს გადაწყვეტილებებს რეალურად, ვინ არჩევს მინისტრებს. ალბათ თეას გარედან უფრო გამოსდის შეფასებები, ვიდრე როდესაც პროცესების შუაში იმყოფება. თეა წულუკიანი არის ჩვენი თანაგუნდელი და ნურავი ელოდება, რომ ქართული ოცნება მის მიმართ გააკეთებს ისეთ განცხადებებს, როგორც გაუხარდება ნაციონალურ მოძრაობას. არის საკადროში მშილი უმრავლესობაში ამოიწურა ქართოს რესურსები. მართვის სათავეები არის ისევ ბიზნეს ევანიშვილის ხელში. საკითხები, რომელსაც ფორმალურად და არაფორმალურად მოყვა სამთავრობო ცვლილებები, ხორავას ქუჩის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებული პირები და ზოგადად ისინი, ვინც ვერ შეძლო და არ მოინდომა მართლმსაჯულების რეფორმა და იუნისეფის კვლევაში მოცემულ სიღარიბის მაჩვენებელთან დაკავშირებული პირები, ისინი, ვინც ვერ გააუმჯობესა მოქალაქეების ცხოვრების დონე. რა უნდა მოხდეს ქართული ოცნების მმართველობაში ახალი 6 წლის თავზე? ვინ უნდა მოვიდეს გუნდში რეალური ცვლილებებისთვის? ვის ჯერა პოლიტიკური ნების არსებობის და ვის არა. პოლიტმეტრში დღეს ხელისუფლება საკუთარი ხელით შექმნილი ბარიერების წინაშე. ჩვენ დავბრუნდით ეთერში ზაზა გაბუნია, ქართული ოცნება, სერგო რატიანი, ევროპული საქართველოს საღამოშიდობის ბატონობა, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონო სერგო, პირველ რიგში ჩვენ ნახეთ საზოგადოებრივი ბუნებათა ღელვა არაერთ საკითხზე, თუმცა განსაკუთრებით ამ ბოლო თემაზე, ხორავას ქუჩის საკითხზე, ნახეთ ამ თვალსაზრისით აბსოლუტურად ერთმანეთთან განსხვავებული ხედვების, ღირებულებების ადამიანების ერთიანობა და
თითქოს და შედეგი დადგა, მთავარი პროკურორი წავიდა, ხელისუფლებამ დაიწყო ცვლილებებზე ზრუნვა. დღეს ხედავთ ახალ გუნდს. სარგებელი პროცესისგან საზოგადოებას აქვს თუ არა რამე? როგორი პერიოდი ჩანს? თქვენ ძალიან ზუსტად შეაფასეთ ეს ვითარება, რომ სწორედ ამ ცვლილებების საფუძველი რასაკვირველია იყო საზოგადოებრივი წნეხი, საზოგადოებრივი ნებათაღელვა, დიდი უკმაყოფილება და აი ამის საფუძველზე ფაქტობრივად იძულებული გახდა მართველი გუნდი და კონკრეტულად ბიძინა ივანიშვილი, რომ დაებარებინა ძველი პრემიერი და მოეთხოვა მისგან გადადგომა. ამის შემდეგ ჩვენ ხედავთ რას, ხო? იმის, მთავარი საფუძველი რა იყო უკმაყოფილების, ეს იყო კონკრეტულად ძალოვანების ქმედებები, შინაგან საქმეთა სამინისტროს ქმედებები, პროკურატურის ქმედება და ამის შემდეგ ჩვენ ნახეთ, კიდე გაშიშვლდა ის პრობლემები და საზოგადოება ამ დროის განმავლობაში თვალსადევნებს თუ რას წარმოადგენს, როგორ მიყავდათ ეს ხორავას ქუჩაზე მომხდარი უბედურება ძალოვან სტრუქტურებს, შინაგან საქმეთა სამინისტროს, ჩვენ ნახეთ დაკითხვების დროს როგორ გამოიყურებოდნენ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები, პროკურატურა როგორ იცავდა გარკვეულწილად გარკვეულ მხარეს და აი ამ ფონზე ჩვენ ხედავთ, რომ არაფერი არ იცვლება. არ იცვლება ძალოვანი მინისტრების მიმართულებით. ისევ ყველაზე დიდი უკმაყოფილება, რასაკვირველია იყო, რომ საქმის წარმოებასთან დაკავშირებით იყო, შინაგან საქმეთა სამინისტროსთან დაკავშირებით, პროკურატურასთან დაკავშირებით, რომელიც გადადგა. ამის შემდეგ რჩება ქალბატონი თია წულუკიანი, რომელსაც მოთხოვნა იყო მის გადადგომაზე, რომ პრინციპში ახალი პროკურორი შერჩეულიყო ფაქტობრივად ერთი მხრივ ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსით, გამჭვირვალე ყოფილიყო ეს პროცესი და უბრალოდ უფრო დემოკრატიულად წასულიყო საქმე. და მეორე მხრივ შინაგან საქმეთა სამინისტრო. არც ერთი ამ მიმართულებით ცვლილება არ არის. ანუ ძალოვანი მინისტრების ასე ვთქვათ, კონფიგურაცია, სტრუქტურა, პერსონალიები აი რა დაიხარჯა ამ ხელა ენერგია, ამ ხელა ემოცია, რა შედეგი მოიტანა პროცესმა. მოკლევადაში თქვენ ამბობთ, რომ დიდად ვერაფერი. გრძელვადაში ფიქრობთ თუ არა, რომ ამას შეიძლება ჰქონდეს სადღაც შედეგი, ვინმე წინა ხელისუფლების გამოცდილებით ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ პრობლემები პრინციპში წინ ხვდება ყველა ხელისუფლებას. რასაკვირველია ეს ხო გროვდება რა, ასე იგი გაკვეთილი იყო ის, რომ ჩვენთვის გაკვეთილი იყო, რომ ფაქტობრივად საზოგადოებისთვის იყო გაკვეთილი, რომ შესაძლებელია ცვლილებები და შესაძლებელია, როდესაც არსებობს ძალიან მძლავრი საპროტესტო მუხტი, არ შესაძლებელია ცვლილებები, ოღონდ როგორც კი ეს, ასე ვთქვათ, უშუალოდ არ დგას ხალხი და არ აპროტესტებს, ამ შემთხვევაში უბრალოდ ამ ხელისუფლებამ ვერ გამოიტანა და ბიძინა ივანიშვილმა შესაბამისად არ გამოიტანა ის დასკვნები, რა დასკვნებიც შეიძლება და გამოტანილი ყოფილიყო ამ შესაძლებლობიდან და ისევ იგივე გრძელდება. ოღონდ რეალურად მართლაც ხომ გამოსავალი დემოკრატიულ ასე ვთქვათ საპარლამენტო რესპუბლიკაში არის ხოლმე ვადამდელი არჩევნები. რატო? იმიტომ რომ არის პოლიტიკური კრიზისი, ის ხელისუფლება, რომელსაც დობა ქონდა ამ ვთქვათ, ჩვენ ბევრს ვაკრიტიკებდით თუ მაგალითად იგივე არჩევნების დროს, მაგრამ ფაქტია, რომ მაშინ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა, პირველი ნომერი იყო პრემიერ-მინისტრი, მას ჰქონდა გარკვეული დობა და ეს დობა ამოიწურა წელიწად ნახევარში, იყო საპროტესტო, ასე ვთქვათ, სერიოზული ტალღა და ამის შემდეგ უბრალოდ გამოსავალი ის, რომ ეს უკმაყოფილება ვთქვათ განეტრელეს, სხვა არაფერი არ არის, მით უმეტეს დასტურდება ეს ყველაფერი იმით, რომ არაფერი არ იცლება. ერთი მხრივ უნდა ვთქვათ, რომ როგორც კი აღნიშნე ძალოვან მინისტრებში, მეორე მხრივ არის ეკონომიკური ბლოკი, რომელზეც ხოდით ზაზაც შემოვიყვანოთ დისკუსიაში, ზაზა კრიზისი განმუხტულია, მე არ ვიცი თქვენ დამეთანხმებით თუ არა, რომ ეს იყო რაღაცა ტიპის კრიზისი, ამას ალბათ თქვენ ნაწილში იტყვით, რა მიიღო საზოგადოებამ, როგორც შედეგი, ხედავთ რომ ახალი კანდიდატურები რჩევიან. პირველ რიგში მე აბსოლუტურად ვერ გავიზიარებ შეფასებას, რომ ვთქვათ, იყოს მცდელობა ქუჩაში არსებული პროცესები იქნას დაკავშირებული სამთავრობო ცვლილებებთან.
იმიტომ რომ ხელისუფლებას აქვს საკმარისი პოტენციალი, შინაგანი ძალა, რომ როცა საჭიროება დგება ამისა, იგრძნოს განახლების აუცილებლობა და ეს განახორციელოს და რა თქმა უნდა, საზოგადოებაში მიმდინარე პროცესებს აქვს მნიშვნელოვანი როლი, ეს მნიშვნელოვანი ფაქტორია. თუმცა ცვლილებები ქართული ოცნების ხელისუფლებაში ხორციელდებოდა მანამდეც და ამას გაცილებით უფრო მნიშვნელოვანი მიზეზები ესაფუძვლებოდა ამ გადაწყვეტილებებს, ვიდრე ვთქვათ საკითხები, რომელიც აქ იქნა ჩამოთვლილი და მათ შორის ბატონის ერგოსგან აქ ძირითადად იქნა დასახელებული არა ვთქვათ სახელმწიფოებრივი თემატიკა, არამედ ის სურვილები, რომელიც შეიძლება ქონდეს ოპოზიციურ პარტიას. ნახეთ, აქ ითქვა რომ აი რატომ არ დაენიშნა ადამიანელი არჩევნებიო, რატომ არ იქნა სახლში გაშვებული ძალოვანი ბლოკის მინისტრები. ანუ ეს იყო მთლიანად ოპოზიციური პარტიის ასე ვთქვათ გადმოსახედიდან გაკეთებული შეფასებები, იმიტომ რომ თუ კი არსებობს მიზეზი ვინმე სახლში გაშვების, ამაზე უნდა ეს მიზეზი უნდა იყოს უნივერსალური და ჯობია ამ მიზეზები ველაპარაკოთ, მაგრამ თუ კი თქვა კონკრეტული მინისტრი დამშრომლობა აქ რომელ ბლოკს ეკუთვნის, არის წარმატებული საქმის კარგად აკეთებს ავტომატურად, იმიტომ რომ ეს ოპოზიციის დღესასრიგია და გარედან შემოძახილია და სურვილია რომ სახში წავიდეს, ბუნებრივია ამის უმრავლესობა არ გაიზიარებს. ხა მეორე საკითხი ხა ლაკმუსის კაღალდი და აი შესანიშნავი ინდიკატორი იყო, რაც თქვენ ძანეთ რომ აი თურმე პროცესი იქნებოდა კარგი, თუ კი ჩვენ მიუბრუნდებოდით საარჩევნო, ანუ ადამდელ საარჩევნო არჩევნებს და ეს იქნებოდა ლოკალურად შესაძლებელია ოპოზიციურ პარტიისთვის ხამოცანის შესრულება, თქო, და გამარჯვება, მაგრამ ამის არავითარი სამართლებრივი პოლიტიკური საფუძვლები დღეს ქვეყანაში არ არის. მართულ გუნდს აქვს სრული პოტენციალი როგორც საკადრო, ისე ხედვასთან დაკავშირებით იმისთვის, რომ დროდადრო მოხდეს შესატყვისი პერსონების პოლიტიკურ ავანსცენაზე შემოყვანა, ერთადერთი მიზნით. ის დავალებები, რომელიც ჩვენ გვეძლევა მოსახლეობისაგან, როგორც მათ მიერ დაქირავებულებს, ეს დავალებები სრულყო და შევასრულოთ ეფექტურად. დავალებებში თქვენ ფიქრობთ თუ არა, რომ იყოს სწორედ ის კონკრეტული საკითხი, რაც ერთ კონკრეტულ მინისტრს უკავშირდებოდა, არა იმიტომ, რომ ის ვინმე მაიჩემა. შესანიშნავი სტუმარია ხოლმე აქაც, როდესაც არის იყო ხოლმე უბრალოდ დიდი ხანია ჩვენთან სტუმრად არ ყოფილა. პერსონალურად მასთან საწინააღმდეგო ჩვენ არაფერი არ გვაქვს, მით უმეტეს მე პირადად, მაგრამ თეატროლოგიანი, როდესაც ასეთი დიდი დაკვეთა იყო საზოგადოებრივი, რომ ის შეცვლილი იყო რაკიღა მისი ჩატარებული მრავალტალღოვანი სხვადასხვა ტიპის რეფორმის შედეგი რუსთაველზე მიღებული აქციები იყო, რატომ არ მიიჩნია მმართველმა გუნდმა საფუძვლად? მე ვფიქრობ, მის მიერ ჩატარებული რეფორმების შედეგი ცოტა სხვა რამ არის. აი ეს ადამიანები, რომლებიც დღეს თეატროლოგიანს აკრიტიკებენ, ისინი აი მართლმსაჯულების რეფორმის შედეგად მიღებული სურათის ფონზე და შედეგად იგებენ სახელმწიფოს წინააღმდეგ სასამართლოში საქმეებს და პროცესებს. ასეთი რამ არ ხდებოდა მართლმსაჯულების რეფორმამდე. ამიტომ თუ კი ვაფასებთ თეატროლოგიანს, მოდი მაშინ ესეც შევაფასოთ, რომ მართლმსაჯულება გახდა გაცილებით ობიექტური, დეპოლიტიზირებული და მათ შორის შეგვიძლია ველაპარაკოთ იმ ცალკეულ საკითხებზე, რომელიც მათ შორის დღეს ისმოდა, ხო? იგივე მაგალითად საპროკურორო საბჭო, მაგალითად გამჭვირვალობის საკითხი, რომელიც დღეს დაისვა. 2015 წელს მოხდა სრული დეპოლიტიზაცია შერჩევის პროცესის, შეიქმნა საპროკურორო საბჭო და ამ ცვლილებას მიესალმა ვენეციის კომისია. ანუ გამჭვირვალობასთან დაკავშირებით შეკითხვები არც ამ თქვათ უმაღლეს მრჩეველ ორგანოს ევროპის საბჭოს კონსტიტუციის საკითხებში არ ქონია შეკითხვები და პრაქტიკაში დავინახეს ასე არ არის. ძირითადად ასეთი ასე თქვათ დასათაურება პროცესების არა ასე თქვათ სრულფასოვანი და ხშირად მიკერძოებული ატარებს ოპოზიციური ასე თქვათ კლიშის ხასიათს. ნახევრად გამართული მართლმსაჯულება რა ფენომენია? აი თქვათ ვიღაცეები რომ იგებენ სასამართლო პროცესს, სხვა შორის მიხეილ სააკაშვილი ძალიან დიდხანს გვეუბნებოდა რომ ის გზები დააგო, რომელიც თავის დროს შევარდნაძემ ვერა. თუ კი ქართული ოცნება ძალიან დიდხანს გვეტყვის კიდევ რომ ძალიან ბევრი ვერ იგებდა სასამართლოსკენ და ძალიან ნაკლები იყო პროცენტი გამომწვევებელი განაჩენების და ახლა ასე აღარ ხდება, ეს ჩვენ არ გვეყოფა ბუნებრივია საზოგადოებას დასამშვიდებლად. ეს არ იქნება საკმარისი. მით უმეტეს რომ თავი პროკურორი წავიდა. ესეც არის სხვათა შორის მაჩვენებელი იმისა, თუ როგორ რეაგირებს ასე დრო სახელმწიფო, ის იკეტება საკუთარ ნაჭუჭში, ჯიუტდება, ბრაზდება, თუ იწყებს საზოგადოებისკენ სვლას და მისი დაკვეთისკენ სვლას. ჩვენ ნახეთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ პირველად ბოლო წლების განმავლობაში კიდევ ეს აღნიშნოთ, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ნაბიჯი საზოგადოებისკენ უნიშნელოვანეს ძალიან მწვავე საკითხთან დაკავშირებით, რომელსაც ალბათ ახლა აღარ მინდა გახსენება არც 9 წლის არც სტილისტიკის დავასრულებების თვითონ სისტემა. მე მოგახსენებ, მათ შორის თვალსაზრისით რა იცლება, აქ ჩნდება კითხვა. ხო,
მე მანამდე ხა თქვენ მაგალითი დამიწუნეთ მართლმსაჯულებასთან დაკავშირებით, თუმცა ეს მაგალითი არის ძალიან ხელშესახები მაგალითი განსხვავებით გზების მშენებლობასთან დაკავშირებით, რომელიც ხა სახელმწიფოებრივ რეფორმებს თუ შევადარებთ ეს არ შეიძლება. ხო, გზების მშენებლობას არ შეიძლება არც თვისობრივად არაფრით არ შევადარო თქვა მართლმსაჯულების რეფორმა, თუმცა გზები ძალიან მნიშვნელოვანია და ჩემი თქვა სამუშაო საკითხია ხო პარლამენტში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ინფრასტრუქტურის საკითხები. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ როდესაც ლაპარაკი არის კრიტიკაზე, ხშირ შემთხვევაში ეს კრიტიკა არის ძალიან სუბიექტური და რაღაც უნივერსალურ და სამართლიან არგუმენტებს არ ეყრდნობა და აბსოლუტურად მისაღებია და მით უმეტეს დღეს, როდესაც უზრუნველყოფილია სახელმწიფოში აზრის თავისუფლება, მრავალფეროვანია განსხვავებული აზრი, ძალიან ბუნებრივია რომ არსებობს ჯგუფი, რომელიც აფასებს დადებითად თეატროლოგიანის საქმიანობას, არსებობს ჯგუფი, რომელიც არ აფასებს დადებითად. ამიტომ ეს რამდენად ატარებს ჭეშმარიტებას ესა თუ ის ჯგუფი და მათი შეფასება, რამდენად ეს კრიტერიუმები არის შევიცდარი. ამაზე ვილაპარაკ. ფაქტებზე საუბარია, ბატონ სერგოს მინდა ვკითხო, არსებობს თუ არა კონკრეტული ფაქტები საიმისოთ, რომ თქვენ აუცილებლობად მიიჩნიოთ თეატროლოგიანის წასვლა. წავიდა მთავარი პროკურორი, უპრეცედენტო რამ მოხდა, როგორც ამბობს თქვენი ოპონენტი, ახლა ხელისუფლების წარმომადგენელი, თეატროლოგიანი რა შუაშია ამ პროცესთან, თუ შეგიძლიათ აუხსნათ აუდიტორიას. სასამართლოსთან მიმართებაში ვამბობთ ხელისუფლებას და კონკრეტულ სისტემას, რომელსაც აქვს 2 წელიწადში სტრასბურგში წაგებული ადამიანის უფლებების სასამართლოში 2 პროცესი, ეს არის ვანონერებებთან დაკავშირებით 18 მუხლი, რომელიც არის აი რუსეთი და არ ვიცი იმის იქით კიდე შეიძლება იყოს ავტორიტარული ქვეყნები. 18 მუხლი არის იმის იქით არ არსებობს უბრალოდ ესეთ აი ესეთ ვითარებაში წაგება და მეორე მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა იყო, როდესაც ეგრევე შეაჩერეს ეს იყო რუსთავის საქმე. ორივე შემთხვევაში არის პოლიტიკური საქმე და ეს ერთ წელიწადში ამის შემდეგ საერთოდ იამოყო სასამართლოში არის, ბილად რო ვთქვათ, უხერხული. რაც შეეხება თეატროლოგიას, ის ვინც წავიდა გახსოვთ ის დღე, მართლაც ის ვინც წავიდა გადადგა ძალიან სერიოზული საზოგადოებრივი ზეწოლის შედეგად და პროტესტის შედეგად, როდესაც გადავიდა პროკურორი, იმ პროკურორს გადაუხადა მადლობა. მადლობა გადაუხადა ამ ადამიანმა, გადაუხადა როგორც მართლაც, როგორც კარგად წარმართველი, ასე ვთქვათ, ის კარგად მიყავდა, ასე ვთქვათ, პროცესი. და ჩვენ ნახეთ საზოგადო თქვენ კმაყოფილი ხართ იმისთვის, რასაც ხედავთ საგამოძიებო კომისიაში. თქვენ ხედავთ იმას, რას გავს ჩვენი პროკურატურა, რას იცავს საერთოდ, ხო? როგორი მიმართულებით მიდის, რა ჩავარდნები აქვს, როგორ არის ასე ვთქვათ ძალიან ბევრი რაღაცის დაფარმა, როგორ მიდის ფაქტობრივად გაყალბება საქმესა და დაფარება ძალიან ბევრ შემთხვევაში დამნაშავეების. მეორე დღეს, როდესაც ცნობილი არის, რომ დაჭრილი არის ადამიანი, უკვე მეორე დღეს, მესამე დღეს გამოდის შინაგან საქმეთა მინისტრი და ამბობს, რომ ამ იმ ორი ასე ვთქვათ ფიგურანტის გარდა საერთოდ საქმეში არ არის. როდესაც არსებობს მესამედანა და დაჭრილი ადამიანი. როდესაც არ არის დღეები გადის და არ არის ამოღებული იგივე ასე ვთქვათ კამერები, როდესაც არ არის ჩართული მოსმენაზე, როდესაც მართლა სერიოზული პრობლემა, როდესაც დაკითხული არ არის. ეს ხო არ არის ის რასაც მე ვყვები, ის არის რაც შეაჯამეთ საგამოძიებო კომისიის მუშაობა. ჯერჯერობით ის რაც მიდის. არა, ვერ გამოჩნდება კიდე. ხო ჩანს ის რაც ჩანს, თუმცა ასეთი რეზუმე მე ვფიქრობ არ არის ჯერ გამართლებული. ორი მომენტი რომ ფაქტობრივად მიჩქმალული იყო ერთი დაჭრის ფაქტი და ამაზე არ იყო სისხლის სამართლის ასე ვთქვათ, სასამართლის საქმე აღძრული და მეორე ფაქტობრივად იყო დაფარული, დანაშაული, რომელიც ყველასთვის ცხადი იყო, ხო? სარდაფში იყო ადამიანი თავიდან ბოლომდე იღებდა ჩხუბში მონაწილეობას და 12 ესე იგი ჭრილობის პარალელურად აყენებდა, ესე ვთქვათ, დარწმუნებას და რამდენად არის დღევანდელი განსაკუთრებული საკითხი, თუმცა მე ამაზე გიპასუხებთ, მე ხო იმაში შევდივარ უბრალოდ რამდენადაც ჩვენ დღეს დაგვჭა ესეთი ძალოვანი მინისტრები საერთოდ არ ვაპირებდი მაგ მხარეს გადასვლას. თუმცა წულუკიანი რატომ იყო მადლობა გადაუხადა არგუმენტირებული გასაგებია. ეს არის თავარი თემა. ხო, საზოგადოებრივი რაც დაემართა ზოგადად სასამართლოს და რაზეც თქვი რომ წლის განმავლობაში სხვა საქმეებზე აღარ ვილაპარაკ, წლის განმავლობაში სტრასბურგში წარგებული 2 საქმე და ამის გარდა როგორ წარიმართა პროცესი.
ამ პროცესის თანახმად საზოგადოებრივი ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსი მოითხოვდა ასე ვთქვათ, მართლა საზოგადოება არასამთავრობოები ერთვიანი განხილვაც კი არ ყოფილა ნორმალური, ჩვეულებრივი, რასაც კანონი მოითხოვს და დღეს სხვათა შორის პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან კონკრეტული შეფასება იყო, რომ ერთ თვის განმავლობაში უნდა ყოფილიყო ასე ვთქვათ, საზოგადოებრივი განხილვები, უნდა ყოფილიყო აკადემიურ წრეებთან ასე ვთქვათ, განხილვა კონკრეტული კანდიდატების, უნდა ყოფილიყო კითხვები და დღესაც საბჭოზე დაიხურა ფაქტობრივად. საბჭომ იმუშავა ზოგადად როგორც 2015 წლის რეფორმის მიხედვით შედგა ეს კომისია და ეს დაიხურა და ესე როდესაც ჩვენ შევთავაზეთ კანდიდატურა განსახილველად ეს იყო არა მარტო იმიტომ გაკეთებულია ჩვენ მამული რომ მაინდა-მაინც ბატონ შავგულიძე უნდა ყოფილიყო და მისთვისაც ეს პროცესი იყო რა იმის სტანდარტი რომ შეიძლება პოლიტიკური ასე თქვა დაინტერესება უშუალოდ არ ქონოდა და ასე თქვა სტანდარტი აწეულიყო რომ ის შემოთავაზება რაც ჩვენ ქონდა ჩვენ სხვებსაც შეიძლება გაეკეთებინათ იგივე შემოთავაზება თქვა იგივე დონის კანდიდატურები მაინც ხომ უნდა შეთავაზებულიყო საზოგადოებიდან. ამიტომ ეს არ მომხდარა ამ პროცესმაც აჩვენა სერიოზული ნაკლოვანებები, ხო? ეს ერთი მხარე, ანუ ის რასაც ეფუძნებოდა საზოგადოებრივი პროტესტი, ამ მხრივ ფაქტობრივად არაფერი არ მოხდა. ეს ერთი მიმართულება ზაზას მინდა მივცე გამოხმაურების შესაძლებლობა თუ გაქვთ ამ კონკრეტულად. ხო არა, პირველ რიგში შემდეგ მინდა რომ უფრო ფართოდ შეთავაზებული წრე თუ კი გაქვთ ინფორმაცია რა είναι საგამოძიებო კომისიის არსებობა პირველ რიგში მეტყველებს ხელისუფლების ასარგებლოდ, იმიტომ რომ ხელის დაფარება ან ამგვარი რაღაცა ბელეტრისტიკული უფრო პროზაული ტიპის რაღაცა შეფასებები უკვე კარგავს აზრს და ღირებულებას, იმიტომ რომ ხელის დაფარება ხელისუფლებას არავის უსჭირდება, ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაზე უფრო გამჭვირვალე, ტრანსპარენტულ, საზოგადოებრივ, მათ შორის თქვენ ხედავთ, რომ არა მარტო ვთქვათ კომისიის ისწევრები ან ექსპერტები, რომლებიც უშუალოდ ჩართული არიან საგამოძიებო პროცესში, არამედ მთელი საზოგადოება პირდაპირ ეთერში ადევნებს თვალს ყოველ საკითხს და ნიუანსს, რომელიც დაკავშირებულია ხორვატიის ქუჩაზე მომხდარ მკვლელობასთან დაკავშირებით. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ თუ კი არსებობს რაღაცა სურვილი, რომ კეთილსინდისიერად იქნას შეფასებული ხელისუფლების მიერ გადადგმული დაბიჯები, მაშინ დაინახავს ყველა და მათ შორის ჩემი აზრითაც არ უნდა წვავე იყოს, წვავედი იყოს განწყობილი ოპონენტი ხელისუფლების მიერ, დაინახავს იმას, რომ ყველა ეტაპზე იქნებოდა ეს მნიშვნელოვანი, ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თანამდებობის პირის სახელმწიფოში მთავარი პროკურორის. მისი გადადგმა სხვათა შორის არავის უვაჭრია ამ საკითხით. ჩვენ ხედავდით ყოველთვის მათ შორის იქნებოდა ეს საპარლამენტო კულუარები, პოლიტიკური დებატები, მუდმივად იყო ეს ოპოზიციის დემონსტრაციების მიზეზი წარსულში ამასთან. განაჩენის გამოცხადების დღესვე. ნახევარ დღეში იქნა მიღებული გადაწყვეტილება მთავარი პროკურორის გადადგომის და საგამოძიებო კომისიის შექმნის. ეს რას ნიშნავს? ეს ნიშნავს იმას, რომ სტანდარტი სწორედ გაზარდა ხელისუფლება. გაზარდა ხელისუფლება მათ შორის საზოგადოების ჩართულობის თვალსაზრისით, საზოგადოებისთვის ანგარიშვალდებულების თვალსაზრისით, იმიტომ რომ საზოგადოება იღებს ინფორმაციას ყოველდღიურად იმ საქმესთან დაკავშირებით და ეს არ ხდება იმის გარეშე, რომ ხელისუფლებას არ აქვს, თქვათ, ჯანსაღი დამოკიდებული მართლმსაჯულო პირიქით. ეს ნიშნავს იმას, რომ ხელის სასამართლო რეფორმის ის ტალღები, რომელიც აქამდე განხორციელდა, მათ შორის იუსტიციის სამინისტროს მიერ ჩატარებული რეფორმები, რომელზეც მე დიდი სიამოვნებით ვისაუბრებ. მათ შორის პოლიტიკური გზავნილები და გადაწყვეტილებები, რომელიც ჩვენს მიერ იქნა მიღებული მთლიანობაში და არ არის სწორი ჩემი აზრით, რომ ცალმხრივად ხდება პროცესის დანახვა მთლიანობაში და თუ გინდათ ფრაგმენტულადაც რომ ავიღოთ, ყველა ეს გადაწყვეტილება აჩვენებს ერთ ძალიან მარტივ რამეს, რომ ხელისუფლება ისე როგორც არასდროს არის გახსნილი პროცესების მიმართ, იმიტომ რომ არაფერი იმაზე უფრო ძვირფასი, იმაზე უფრო ღირებული არ არის ჩვენთვის, ვიდრე საზოგადოებრივი ინტერესი, საზოგადოებრივი ინტერესის დაკმაყოფილება და იმ ღირებულებების პატივისცემა, რის გამოც ჩვენ ჩავენაცვლეთ თავის დროზე და გავუშვით ხელისუფლებიდან ნაციონალური მოძრაობა, იმიტომ რომ ადამიანის უფლებები იყო და რჩება ფუნდამენტურ საკითხად ქართული ოცნებისთვის. სავარაუდოდ უკვე დაიწყო უმრავლესობასთან შეხვედრა, ან დასრულდა პოლიცაბჭოსთან შეხვედრა, უმრავლესობა სავარაუდოდ ასევე ბახტაძე აცნობს თავის მიერ შერჩეულ კანდიდატებს. თქვენ გაქვთ ინფორმაცია, ვინ არის ახალი გუნდში? ინფორმაცია ცხადია არსებობს გუნდში, თუმცა ამ ინფორმაციის პერსონალიებზე თუმცა საუბარი ახლა ჩვენ სულედურად იგოიქნება, ეს არის მხოლოდ პრემიერ-მინისტრის საკითხი. ჩემ მხრიდან მინდა რომ რამდენიმე შესახებ ვთქვა, იცვლება რამდენიმე კონკრეტული მინისტრი, ბატონ სერგო, როგორც ამბობენ, განათლების მინისტრი, რომელიც შეითავსებს მეცნიერებას, კულტურას, სპორტს, იქნება
მიხეილ ბატიაშვილი, ის არის BTU, ბიზნეს და ტექნოლოგიის უნივერსიტეტის რექტორი, ასევე არის ინფორმაცია, რომ ეკონომიკის მინისტრი იქნება გიორგი ქობულია, ის გახლავთ ამერიკული საერთაშორისო საკონსტიტუციო კომპანიასთან თანამშრომლობს და ამ კომპანიის ოფისი გახლავთ მოსკოვში, უფროს პარტნიორის პოზიციას იკავებს ის იქ. არსებობს ინფორმაცია, რომ ფინანსთა მინისტრი იქნება ჯეოსელის ყოფილი კომერციული დირექტორი ვანო მაჭავარიანი, არა ის ვანო მაჭავარიანი, რომელსაც საზოგადოება იცნობს, არამედ ჯეოსელის მიმართულებით მუშაობდა ის და არის საუბარი იმაზე, რომ დავით ზალკალიანს შეცვლის საგარეო საქმეთა მინისტრის პოზიციაზე ამერიკის შეერთებულ შტატებში საქართველოს ელჩი დავით ბაქრაძე. აი ეს კონკრეტული გადაადგილებები რას გეუბნებათ თქვენ პირადად? აი ეს რამდენიმე პოზიცია, როდესაც პირველ რიგში მოდით ესე ვთქვათ, ჩვენი პოზიცია ცნობილია, რომ ბიძინა ივანიშვილის მმართველობის პირობებში პრაქტიკულად, ასე ვთქვათ, გადანაცვლება ფიგურების არაფერს არ ცვლის, მართვის სტილი ნარჩუნდება. ის რომ ბიძინა ივანიშვილი არის ერთადერთი მმართველი ხელისუფლების, ეს დადასტურდა მაშინაც, როდესაც დაიბარა, ასე ვთქვათ, წინა პრემიერი და ასე ვთქვათ, უბრძანა მას გადადგომა და სულ რაღაც 24 საათი გაძლო წინა პრემიერმა. თუმცა ეს იყო გარკვეულწილად წინა გადადგმული ნაბიჯი, თუ გავესენეთ ღარიბაშვილის გადადგომას, ის რაღაც 1 საათში მე მგონი. თქვენი ციფრებს ასე იყო ნამდვილად. ისე ყვები თითქოს ასე შეესწარით ამ ამბავს, თითქოს შეესწარით. თვითონ პრემიერ-მინისტრმა თქვა, პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ ეს იყო შეუთავსებლობა, მან მოთხოვა და გადადგა. ეს იყო პრემიერ-მინისტრმა არ თქვა, რომ მან დაიბარა და ეს 24 საათი გაძლო და ეს მთელი პროცესი რასაც მოყვებით. არა, ხო, ნუ ფაქტია, რომ თქვენ არ ყვებით ისე როგორც თქვენ მოყევით, ოღონდ თქვენ შეგიძლიათ უარყოთ, რომ პრემიერის გადადგომა დაკავშირებული იყო ბიძინა ივანიშვილის მოთხოვნასთან და ის არის ფაქტი. პრემიერის გადადგომა დაკავშირებული იყო იმ მიზეზებთან, არა, თქვენ კითხვა უბრალოდ მარტივად მოგისურვებთ მართლა გულწრფელად, პრემიერის გადადგომა დაკავშირებული იყო იმ მიზეზებთან, მხოლოდ რაც მან დაასახელა ბრიფინგზე უკაცრავად რომ ჩაგეჭერეთ. ანუ ეს იყო ის რომ ვერსიით კონკრეტული დასკვნა ერთ-ერთი ორგანიზაციის UNICEF-ის არასათანადო UNICEF-ის დასკვნა არუსენებია პრემიერის ბრიფინგზე ხა რატომ შემოგესაკითხეთ. უმრავლესობის ლიდერმა ახსენა, უმრავლესობა წევრმა ახსენა UNICEF-ი განსახილველი საკითხი იყო სხდომის დღეს. პრემიერის ბრიფინგზე არც UNICEF-ი არც სხვა რაიმე კვლევა ნახსენები არ ყოფილა, მან თქვა რომ მას ქონდა გარკვეულ საკითხებში და მინდა გითხრათ რომ ეს არის ბიძინა ივანიშვილთან, კი ბატონო. არა, გუნდთან მან თქვა რომ გარკვეულ საკითხებში ქონდა განსხვავებული აზრი და ასე დროს რა თქმა უნდა პრემიერ-მინისტრმა შეიძლება დადაოს თანამდებობა. ეს არ ყოფილა ის, რასაც ბატონი სერგო ყვება, რომ დაიბარა და ვერ გაჩერდა. თურმე არ ყოფილა, ანუ მთავრობის შეცვლა არ იყო დაკავშირებული აქციებთან. ბატონ ზაზას ასე ჯერა, ასე იცის ბატონო ზაზამ და ასე წარმოუდგენია რეალობა. საზოგადოებრივი რომ ცვლილებები ვიგრძნოთ საჭიროება ცვლილებებს. ანუ დასკვნა ესეთია, რომ საზოგადოებრივი ეს თქვა უკმაყოფილება რო იყო, ეს არაფერ შუაში არის ცვლილებებთან. ასევე, ასე ვთქვათ, თურმე ბიძინა ივანიშვილის უკმაყოფილება კი არ ყოფილა მიზეზი იმისა, რომ გადადგა პრემიერი, არამედ რაღაც UNICEF-ის დასკვნა ან კიდე რაღაც ასე ვთქვათ, ესეც. და ეს ოფიციალურად ადნახეთ, რომ UNICEF-ი იყო მიზეზი. კაი. რაც თავარია, წლების განმავლობაში, ვთქვათ, არ იცვლება ფაქტობრივად მართვის სტილი. ეს მართვის სტილი არის დაკავშირებული, დაწყებული არის, ვთქვათ, უკვე ბიძინა ივანიშვილის წასვლის შემდეგ, მას შემდეგ რაც ის არაფორმალურად მართავს ხელისუფლებას და სტრუქტურა არ იცვლება. პრემიერ-მინისტრი როგორც წესი არ არის ხოლმე მთლიანად ლიდერი, ასე ვთქვათ, მთელი მინისტრთა კაბინეტის, ის არის გარკვეული ბლოკის ღარიბაშვილის შემთხვევაში ეს იყო ძალოვანთა ბლოკის, ასე ვთქვათ, მენეჯერი, თუ შეიძლება ითქვას და იმ შემთხვევაში ვიცე-პრემიერი კვირიკაშვილი გაცილებით უფრო კომპეტენტურიც და ასე ვთქვათ, უფრო მეტი გავლენა ჰქონდა ეკონომიკურ საკითხებზე, ვიდრე ღარიბაშვილს. ხო, ის კვირიკაშვილი მართავდა, ასე ვთქვათ, ეკონომიკურ ბლოკს, ღარიბაშვილი მართავდა, მას და ორივეს ერთად მართავდა ბიძინა ივანიშვილი. შემდეგ შეიცვალა პრემიერი კვირიკაშვილი გახდა ეკონომიკური ბლოკის მენეჯერი, ხოლო მეორე მას არ ექვემდებარებოდა ფაქტობრივად ძალოვანი მინისტრები. ეს გამოვლინდა მაგალითად ძალიან მარტივ და ტრაგიკულ, მაგრამ მარტივი ფორმულა არის, როდესაც სარალიძემ კითხა პრემიერ კვირიკაშვილს, გარკვეულ როდესაც შეხვედრა იყო, იქიდან რომ გამოვიდა
პრემიუმ კვირიკაშვილმა ამ საქმესთან დაკავშირებით არაფერი არ იცოდა. აი ამაზე უფრო მძიმე შეფასება რა შეიძლება იყოს, რომ ფაქტობრივად გამო პრემიერი, რომელიც და ერთ-ერთი ყველაზე რეზონანსური საქმე, რომელსაც ფაქტობრივად გადაყვა ხელისუფლება, ამასთან დაკავშირებით იძახის, რომ საერთოდ არ ვიცი, ანუ ის არ იყო საქმის კურსში, ხო? ანუ ეს არის მართვის სტილი. ეს მართვის სტილი ამ შემთხვევაშიც არის შენარჩუნებული. ამ შემთხვევაშიც ახლა თუ იმის ჯერა რომ თლიანად გუნდის ასე ვთქვათ ლიდერი და ფაქტობრივი პრემიერი არის ასე ვთქვათ ბახტაძე, ის არის ეკონომიკური რაღაც გუნდის მენეჯერი და მას ფაქტობრივად არ ექვემდებარება ძალოვანი მინისტრები, რომელიც იყო და ასე ვთქვათ. აი ეს მით ჩამოგითვალეთ, ან სხვები ჩვენ ახლა ზუსტად არ ვიცით რომ ესენი იქნებიან აუცილებლად მისი შერჩეული რა. ანუ იქ რამხელა გავლენა აზრით აქვს მას თავისუფლად გადაწყვეტილების შესაძლებლობა. გარკვეული ასე ვთქვათ გარკვეული გავლენა ასაკურველი და გარკვეული სიტყვა ალბათ მაგ მიმართულებით შეიძლება ეთქმოდეს, მაგრამ აქაც სტილი შენარჩუნებელია თავად ბახტაძე წარმოვიდგინეთ 50 აირაის და NDA-ის გამოკვლევებში ცნობადობა აქვს 55% ვერ ცნობს წარმოიდგინეთ, ხო? ანუ ჩვენ გვყავს პრემიერად პოლიტიკოსი, რომლის ცნობადობა არის აი იმაზე დაბლა რაც შეიძლება წარმოიდგინოს. აი ჩემ ოპონენტს შესაძლოა მეტი ცნობადობა აქვს ვიდრე ჩვენ პრემიერს. აი ესეთ ვითარებაში ვართ. ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ფაქტობრივად ნიშნავს, რომ ეს არის პოლიტიკური ლიდერი ამ გუნდის. კარგით, აი მეტნაკლებად ეს იგი სწორედ ეს მინდოდა და მეკითხა სხვა შორის, აი ზაზა და ცოტა ფორმულირებას შეუცვლი ამ ჩემ კითხვას, აღიქვამთ გუნდის ლიდერად მამუკა ბახტაძეს. საზოგადოების ნაწილისთვის ის აბსოლუტურად უცხო ადამიანია, ფინანსთა მინისტრობის დროს ის არ იყო დომინანტი პოლიტიკოსი გუნდში. აი ახლა ის როგორ ფიქრობთ, რამდენ შეძლებს ამას? ძალიან მიგვირს განსაკუთრებით ბატონო სერგოსი. იყო დრო როდესაც ჩვენ ყველა გვიცნობდა, ან თუნდაც იმდენიამდე ის დღეს გვიცნობს. რაღაც ეტაპზე იწყებს ადამიანი მოღვაწეობას პოლიტიკაში სხვა სფეროში და რაღაც ეტაპზე მან პირდაპირ პრემიერობით დაიწყო პირდაპირ დაიწყო ფინანსთა მინისტრობით და მანამდე საქართველოს რკინიგზა ეს ერთ-ერთი ყველაზე მსხვილი სახელმწიფო ორგანიზაცია. პოლიტიკურ მოღვაწეობას გულისხმობ. არა თქვენ ამბობდით ახლა რომ პირდაპირ დაიწყო პრემიერის პოლიტიკური პოლიტიკურია. მაშინ მინისტრი, მაშინ მაინც არ დაუწევ პირდაპირ, ხო იმიტომ რომ მინისტრი იყო მანამდე. კარგით, ერთი საფეხური გაიარა, ერთი საფეხური გაიარა. ბოდიშს მოგიხდით. რაც შეეხება ესეთი საქართველოს რკინიგზას, ეს ნამდვილად არ არის ყველაზე კარგი მაგალითი. ამ შემთხვევაში განახევრდა გადაწყვეტილება. ყველაზე ერთ-ერთი ყველაზე წარუმატებელი მომენტი. რაც შეეხება საქართველოს რკინიგზას შემოსავლების თვალსაზრისით, იმ წლებში, როდესაც მამუკა ბახტაძემ ხელმძღვანელობა ჰქონდა ყველაზე კარგი წლები. მე შემიძლია ასე ამოვიღო, თუმცა მე აღარ დავჩებათ რომ იპასუხოთ იმ თავარ საკითხებზე, რაც და სიამოვნებთ გავდენოთ ეგეთ სურვილი გექნებათ რკინიგზას დაკავშირებით მოვიდეთ ეს კადრს. სხვა დროს, მაგრამ ეხლა უბრალოდ ამისთვის გამოვიყენებ დროს, ეხლა პირველი ბიძინა ივანიშვილი არის არაფორმალური ლიდერი. ბიძინა ივანიშვილი არის მმართველი პარტიის თავმჯდომარე და ყრილობამ მასენდობა გამოუცხადა და ის არის ფორმალურად მმართველობაში, მმართველი პარტიის, ასე რომ მოდი რა დავივიწყოთ ეს სიტყვა, ის არის ძალიან ანგაჟირებული და არაფრის თქმელი იყო. არ ამბობდა, ეს სიტყვა არ ამბობს სათქმელს. დამთავრდა და მე ეს სიტყვა, ხო, არ ამბობს სათქმელს. ერთი, მეორე საკითხი, როდესაც ვლაპარაკობთ იმაზე, რომ მამუკა ბახტაძე თითქოს ასე ვთქვათ, პირდაპირ მიიღო და მანამდე არაფერი გაუკეთებია, მე შევახსენებ უამრავ ინიციატივას და სხვადასხვა ეს ინიციატივები, როგორც ფინანსთა მინისტრის პირდაპირ უკავშირდება მის კონცეფციას უკვე როგორც პრემიერ-მინისტრის მცირე მთავრობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ეს არის ერთიანი ხედვა, როგორ უნდა იმუშაოს სახელმწიფო აპარატმა იმისთვის რომ იყოს უფრო მეტად ეფექტური. ხა ფინანსთა მინისტრობისას მე რა ვიცი, რამდენი ინიციატივა შეიძლება იყოს შეგახსენოთ მცირე მეწარმეებთან დაკავშირებული ინიციატივები, უცხოელ ბიზნესმენებთან დაკავშირებული ინიციატივები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბანკებთან დაკავშირებით გაკეთებული განცხადება, შემდეგ პრაქტიკულად უკან წაღება. არა, რატომ ჭარბვალიანობის დაკავშირებით ძალაში და მეცაც გეტყვით, არა მარტო ამას დაკავშირებით, მათ შორის იგივე იპოთეკურ სესხებთან დაკავშირებით, მათ შორის კერძო მევახშეობასთან დაკავშირებით უამრავი ინიციატივები იყო მის მიერ შეთავაზებული ინიციატივა მის მიერ შეთავაზებული საზოგადოების მიმართ და ეს ნიშნავს იმას, რომ ის ფიქრობდა, სჯელობდა, აზროვნებდა და საზოგადოებასთან იყო კომუნიკაციაში და მიქონდა საზოგადოების როგორც პროდუქტი ინიციატივები, რაც ჭირდებოდა ჩვენ სახელმწიფოს. თქვენ აღიქვამთ ბახტაძეს ლიდერად, გუნდის ლიდერად. ჩვენი ჩვენ ქონდა ძალიან ინტენსიური თანამშრომლობა ბატონ ბახტაძესთან მისი მინისტრობის დროსაც და სხვათა შორის ძალიან მნიშვნელოვანი არის
ის არის სრულად მზად იყოს პოლიტიკური ლიდერი, ის არის ძალიან გახსნილი მედიასთან, ის იყო ერთ-ერთი ყველაზე სამაგალითო მინისტრი პარლამენტთან ურთიერთობის თვალსაზრისით და ის თავად იყო ინიციატორი ხშირ შემთხვევაში თავად იყო ინიციატორი პარლამენტთან კომუნიკაციის, ანგარიშის ჩაბარების, ინიციატივების გაცნობის. ეს ყველაფერი ძალიან დადებითად მეტყველებს მასზე და იმაზე, რომ მას შეუძლია გახდეს ლიდერი. შესაძლებელია ეს ერთ დღეში ამის მოსწრება იყოს რთული, თუმცა სრული კონსენსუსი არსებობს გუნდში მამუკა ბახტაძესთან დაკავშირებით. მას აქვს სრული ნდობა, სრული მანდატი. ამ თვალსაზრისით ის კიდევ ერთხელ პარლამენტში შესაძლოა წარდგება არა მარტო უბრალოდ სახელების და გვარების მიმართ, არამედ იმ კონცეფციის მიმართ გამოაცხადებს ნდობა ამ ხარდაჭერას, რომელსაც ის წარმოგვიდგენს და მე დიდი სიამოვნებით გესაუბრებით ამაზე, იმიტომ რომ ეს ახლა ძალიან გჭირდება. მცირე თავრობა ვერ მოგაიგო უბრალოდ შემცირებულ რაოდენობად. ამის ერთგულიც არის ქართული ოცნება ხელისუფლებაში მოსვლის დღიდან მცირდება განუხრელად რაოდენობა სამინისტროების, მაგრამ ეს არ არის მხოლოდ რაოდენობრივი შემცირება. ეს არის უნიშნულოვანი კონცეფტი, რომელიც დღეს გჭირდება და მაგალითად დღესაც ითქვა ბევრი საკითხი, ხო, იგივე ავტომანქანების შემცირებასთან დაკავშირებით, მართვის ვერტიკალის გაძლიერება არა მარტო სამთავრობო დონეზე, არამედ მათ შორის რეგიონების გუბერნატორების დონეზე. მათ შორის ესეთი საკითხები, რომელიც პირდაპირ უკავშირდება მმართველობის სისტემის მთავრობის კონცეფციას. არა, რეალური მთავრობის კონცეფციას საუბარს და დებატებს მოისმენს საზოგადოება, მაშინ შესაძლოა ჩვენ დავამტკიცებთ მთავრობას და მეც ვიტყვით ამაზე, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს იყო ტექნიკური ეგრეთ წოდებული მთავრობა, ეს იყო გარდამავალი მთავრობა და ახლა თავისი გუნდით სრულფასოვნად იწარდება როგორც კონცეფციით, ისე სახელებით და გვარებით. ასე რომ ამაზე ჩვენ ვილაპარაკებთ და სწორედ ამას გავუსვი ხაზი მე, რომ ეს არ არის მხოლოდ რაოდენობასთან დაკავშირებული საკითხი, ხო? ეს არის თვისობრივი საკითხი, რომელიც ერთის მხრივ ჩვენ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ვგრძნობ, რომ მე და ჩვენ მოგვანდოს საზოგადოებამ და მოგცა დრო საქმეების საკეთებლად, ამ დროს სჭირდება გაფრთხილება და ეს კონცეფცია სწორედ ამას უკავშირდება, რომ დროსა და სივრცეში ნაკლები დანახარჯებით მეტი ეფექტურობით შევასრულოთ საზოგადოების დავალება. აი ამას უზრუნველყოფს მამუკა ბახტაძე და მათ შორის იქეთ ისეთი შეკითხვები, რომელიც ოპოზიციურია თავისი შინაარსით, ხომ? ანუ კრიტიკას გულისხმობს და არ გულისხმობს სიღრმისეულ განხილვას, მე ვფიქრობ, ასეთი შეკითხვები უკვე უადგილო გაჩნდება და გახდება მას შემდეგ, რაც მას შეეძლება და მიეცემა საშუალება სრულფასოვნად დაამუშავოს ყველა აგრეგატი როგორც პრემიერ-მინისტრის. დღეს ის თავისი ასე ვთქვათ გარდამავალი გუნდით მუშაობს. ჩვენ უკვე ფინანსისგან მინდორთ, ამიტომ რეზიუმე მინდა ხოლმე ბოლოსკენ თუნდაც ცირე მთავრობასთან დაკავშირებით, რომელიც არის თავარი შეფასება იმის რომ პრემიერ-მინისტრი შეიძლება დღეს არ იყოს ლიდერი და თანდათანობით მე პოტენციალში არის ლიდერი გახდეს. არ გინდა დამახინჯება ჩემი ნაციონის პოტენციალში გახდეს ლიდერი, ეს რაღაც ახალი კონცეფცია. რატომ არის ახალი კონცეფცია? რატომ მეთანხმებით რომ ესე? არა, ჯერჯერობით დაამახინჯეთ თქვენ ჩემი ნაცვლად. მე მეორე, მოდი გავიხსენოთ მარგარეტ ტაჩერის პირველი წლები. კარგი. მოდი ძალიან სერიოზულად ვთქვი ამ საკითხს. არ არის, იყო პირველი დღეს ისეთი ლიდერი, როგორც ასვლისას, იყო, გამესით პასუხი. არა, არ იყო და მოდი გადახედეთ ბრიტანეთის არა, რა შუაში შედარება, კაცო, ყველაზე ნათელი მაგალითი მომაქვს. გადახედეთ ბრიტანეთის კონსერვატიული პარტიის პირველ ყრილობას, რომელსაც ის დაესწრო, და გადახედეთ ბოლო ყრილობას. ასე რომ ადამიანს უნდა მივცეთ საშუალება ის არა, იმიტომ რომ ხერხი რომელსაც თქვენ იყენებთ ჩემთან ასე ვთქვათ დებატების ეს არის დამახინჯება ჩემი ნაცვლად პოტენციალი. შეიძლება ამახინჯოთ. ჯერ ხო. კარგი. მეორე რაც შეეხება რკინიგზას, აგერ ერთ-ერთი არასამთავრობო ორგანიზაციის ფაქტ-ჩეკის ასე ვთქვათ შემოწმებული არის ის რომ მამუკა ბახტაძე მოთქვა რომ 2014-15 წლებში ყველაზე წარმატებული იყო და შემდეგ ეს ყველაფერი მილსადაში გავიდა და შეფასებულია როგორც ასე ვთქვათ მეტწილად ცდარი და ფაქტობრივად ტყუილი ესე არ უნდა იწყდეს პრემიერი. რაც შეეხება ზოგადად თავრობის მცირე მთავრობას ჩვენ ვნახეთ რომ რაღაც თავრობისას სამინისტროების შემცირდება, ამითი ხარჯები არ შემცირებულა. დღესაც ჩვენ ვხედავთ არა, ჩვენ ვხედავთ რაღაც თქო შემცირებას სამინისტროების, ოღონდ ჩვენ არ ჩანს არსად ხედვა. თქვენ სადაც გინახავთ ხედვა იმისა, რომ გვეტყვისო, გეუბნებათ ზაზა. გეუბნებათ რომ გვეტყვის დამტკიცების დროს და პროცესში. ეს ხედვა არ არის სულად ნათელი და მკაფიო და ჩვენ ვერ ხედავთ ჯერ იმის ამის გამოცვლილი ეფექტს, ხო? ეფექტი უნდა იყოს შემცირება გადასახადებით, რადგან პრემიერმა წინა მთავრობის დასვლა რაღაც 3 კვირის წინ ვერ ისაუბრა და არ ისაუბრა და ეს არის მაგალითად პენსიების და ეს არის ყველაზე დღეს ესეთი ვითარება, ყველაზე შეჭირებული ფენისთვის არის მნიშვნელოვანი პენსიების ზრდა და ასევე არის
იმისთვის რომ გამოვიდე და დავძლოთ ის ეკონომიკური კრიზისები, რომელიც არსებობს, უნდა შემცირდეს გადასახადი. არც ერთი მიმართულებით და არც მიმართულებით არ არის. ეს შემცირება, ვთქვათ, რომელიც ჯერჯერობით კიდევ ქაღალდზე არის, ბუნებრივია ეჭვებს. მოკლედ სრული სკეპტიცი თქვენი პარტიიდან ვერაფერს ხედავთ. არა, გამოგვირდება, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში თქვენ გამოვლენთ ის უნარები, როგორც პარტიამ, რომ პოზიტიურად ხანდახან შეაფასოთ ხოლმე პროცესები. ეს იმ შემთხვევაში, როდესაც მართლაც ჩანს რაღაცა პოზიტიური და ზუსტად ახლა ასეთი რამ ჰორიზონტზეც არ არის. როცა არსებობს, ჩვენ არ გვერიდება რომ თქვათ, რომ რაღაცა პოზიტიური არის. მაგრამ ამ შემთხვევაში არ არის ამის საფუძვლები სამწუხაროდ. გამოხმაურებისთვის შეჯამებისთვის მე მართლა არ მახსენდება ბატონო სერგომ როდის შეაფასა ძალიან პოზიტიური თუნდაც საშუალოდ პოზიტიურად ამაში ნამდვილად ისინი ვერ შეედრებიან განვითარებული დემოკრატიების ოპოზიციებს რისკენას თვალი უჭირავთ და კარგი იქნებოდა ეს ასე იყოს იმიტომ რომ სტიმული მაჩვენებს ტატონაშვილის ასე თქვა ვიბრუნებთ და უზორია ტატონაშვილის სიის შედგენის დროს როდესაც ჩვენ ასე თქვა შემოგთავაზეთ თქვენ დათანხმდით ეს იყო მაგრამ სანახევროდ გამოგდიქება მაგებას არავინ ელის თქვენგან თქვენ უბრალოდ რომ აი რაღაცა რაციონალურ არგუმენტებს დააფუძნოთ შეფასება თქვა რომ ეს იყო კარგი ეს აკეთებოდა ჩვენ დროს და სხვა შეიძლება უკვე თქვენ იზიარებთ სრულად ნაციონალიზმის მემკვიდრეობას იმიტომ რომ ოფიციალურად დაუბრუნდით როგორც მითხეს ნაციონალიზმის ცოტა ხნის წინ ეს იქნებოდა გაცილებით კარგი მათ შორის მაგალითები რომელიც თქვენ მოგაქვთ იქნებოდა დროის გამძლე ვალიდური და გასაგები საზოგადოებისთვის ამაზე როგი ამ მაგალითებს რომ უმაგრებთ თქვენი პრაქტიკული გამოცდილება ჩვენ ლაპარაკობთ ყოფილი ხელისუფლების ახლა პერსონალურად თქვენ ყველაზე ნაკლებად გიხებათ ეს მაგრამ იმ ხელისუფლებას არ მოადგენდით რომელთაც მარტივად ვთქვათ დრო ცოტა არის ფაქტებს აღარ მოვყვები ყოლაბად აქცია სახელმწიფო ბიუჯეტი და არაფორმალური მმართველობა იყო მაშინ თუ იყო დედაქალაქის მერი მინისტრები და სხვები მაგალითად მართავდნენ საინფორმაციო პოლიტიკას ქვეყანაში ახლა ამაზე აღარ გავაგზავნებ ასე ვთქვათ საუბარს რაც შეეხება რკინიგზასთან დაკავშირებულ საკითხს 2014-2015 წლების სწორედაც რომ კვლევის შედეგად დადასტურებულია რომ არის ყველაზე მაღალი შემოსავლების რკინიგზისთვის წლები და სხვა შორის ბახტაზემ გახდა ლეგალური შემოსავლები რომელსაც ნაციონალური მოძრაობის დროს მალავდა მაშინდელი მენეჯმენტი რკინიგზის ესეც შეგიძლიათ ნახოთ იმ კვლევებში რომელზეც მე მაქვს საუბარი რაც შეეხება აი ფუნდამენტურ საკითხებს და აი ბატონო სერგო იმაზე რაზეც არ უნახავს ამბობს რომ არ მომწონსო და ეს არის სტილისტიკა ასეთი ოპოზიციის რომ ყველაფერს ნეგატიური უნდა თქვა და ჩვენ არც ვცდილობთ ეხლა ენერგიის ხარჯვა იმაში რომ ოპოზიციას მაინც არ მოეწონება რევოლუციური იდეალური ბრწყინვალე შესანიშნავი ამის გაკეთება იმიტომ რომ მათ თქვენ გაქვთ თქვენი დღის ესე თქვენ ილაპარაკოთ ხოლმე სუდი იმიტომ რომ მიგაჩნიათ რომ თქვენ თუ იტყვით სუდს ასე დროს მოგიმატებათ ელექტორატი რაც ძალიან მოკლე გზა არის ჩემი აზრით რეგრესისკენ რაც შეეხება თქვათ რას ვთავაზობთ ჩვენ დღესაც ითქვა მე არ მახსენდება შემთხვევა როდესაც ამბობს და სხვა შეიძლება ხელმძღვანელობ აღმასრულებელ ხელისუფლებას ეს საკმაოდ არაპოპულარული განცხადება იქ მაგალითად 1000 მანქანით შემცირებაზე ავტოპარკის ეს საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი გზავნილია, თუმცა არავის არ მოსწონს, რომ დღეს რო პერსონალური მანქანა ყავს, ხოლმე გადმოსვამენი მანქანა, იმიტომ ეტყვიან, რომ დღეს სახელმწიფოს ამის საშუალება არ აქვს და ჩვენ ეს რესურსი უნდა მივმართოთ უფრო სხვა მიმართულებით. აი, სად ავლენს მამუკა ბახტაძე ლიდერის თვისებას. 1000 მანქანის დათვლა როგორ მოხდეს საინტერესო რატომ რა 1050-ია. არა, ეს არის პირველი ეტაპი. ეს არის პირველი ეტაპი და პირველ ეტაპზე იქნება ასეთი, ასე ვთქვათ, ხედვა წარმოდგენილი და როდესაც ვლაპარაკობთ პოლიტიკური ლიდერის თვისებებზე, აი ეს არის პოლიტიკური ლიდერის თვისებები, როდესაც მამუკა ბახტაძეს შეუძლია იყოს გაბედული საკუთარ გადაწყვეტილებებში, ანუ იმ მიმართულებით გადადგას ნაბიჯები, საითაც სჭირდება საზოგადოებას, რასაც ელის საზოგადოება. ასე ხდებიან ლიდერები. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის ზაზა გაბუნიას სერგო რატიანს. ჩვენ დავალოდებით ჩვენი ჟურნალისტის ჩართვას თუ კი დასრულდება მისი შეხვედრა უმრავლესობასთან რომ გავიგოთ დეტალები. წარდგენილ კანდიდატურებთან დაკავშირებით. მადლობთ გემშვიდობებით რეკლამის შემდეგ. ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს ამბებს განვიხილავთ თურქეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით კვირის ბოლოს თურქეთი ამერიკის შეერთებულ შტატებს სახელმწიფო დელეგაციასთან ოპოზიციონერი მქადაგებლის ფეთქულა გიულენის ექსტრადირებაზე დაელაპარაკება გადატრიალების მცდელობიდან 2 წელი გადის ფათმა ჯერენ-იაზგანი თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში იქნება ჩვენი სტუმარი რეკლამის შემდეგ დავალოდით. პოლიტმეტრი დაბრუნდა ეთერში ფათმა ჯერენ-იაზგანი თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოს ჩვენთან სტუმრად საღამოშიდობისა ქაბატონო ელჩო მადლობა რომ მოგზანდით და გვიპასუხებთ კითხვებზე ჩვენთვის ხოთ საინტერესოა რა პროცესები მიდის
ჩვენ მეზობელ ქვეყანაში და სწორედ ამ თემით მინდა დავიწყო. სრულდება 2 წელი მას შემდეგ, რაც თურქეთში მოხდა პროცესი, რომელიც კვალიფიცირებულია როგორც სახელმწიფო გადატრიალება და რომელმაც ბევრი რამ შეცვალა ამ ქვეყანაში, როგორც ხელისუფლებისთვის, ისე საზოგადოებისთვის და ოპოზიციური სივრცეებისთვისაც. მაინტერესებს დღეს თქვენ როგორ შეაფასებთ თურქეთში არსებულ ვითარებას, როგორც სტაბილურს? Thank you very much. Salam Shridovits, and thank you very much for inviting me here, for being interested in what's going on in Turkey. Თქვენი ინტერესისათვის თურქეთში განვითარებულ მოვლენებთან და სიტუაციასთან დაკავშირებით დავიწყოთ ბოლო ნაწილიდან კითხვის ყველაფერი სტაბილური გახვალ თურქეთში საკმაოდ წარმატებული არჩევნები ჩავატარეთ 87% იყო მონაწილეობის მაჩვენებელი აირჩიეთ პრეზიდენტი დავიწყეთ ახალი საპრეზიდენტო სისტემის ფუნქციონირება დაეწყო და საპრეზიდენტო სისტემა მიღებულ იქნა გასულ წელს რეფერენდუმზე აპრილის თვეში. რაც შეეხება სტაბილურობას, დიახ, ჩვენი ქვეყნის სტაბილიზაცია მოახდინეთ პოლიტიკური სფეროსი. შიდა სახელმწიფოებრივი საქმეების, მას შემდეგ რაც ძალზე მაღალი მატრაუმირებელი მოვლენები მოხდა 15 ივლისს შარშან 2 წლის წინ უპრეცედენტო მოვლენები განვითარდა. ეს არის კლასიკური სამხედრო სახელმწიფო გადატრიალება. თურქეთს გაუვლია რეალური გადატრიალებები, სამხედრო გადატრიალებები, როდესაც დემოკრატიულ პროცესებს 1960-იანი წლებიდან მოყოლებული სამხედროები ხელს უშლებდნენ. პრემიერი და პრეზიდენტის სიკვდილით დასაჯეს. 1980 წელს სრულმასშტაბიანი გადატრიალება მოხდა, სადაც going back to democracy took a couple of years. რამდენიმე წელი დასჭირდა დემოკრატიული პროცესების აღდგენას და ჩვენ საკმაოდ კარგად ვიცნობთ რა წარმოადგენს სამხედრო გადატრიალება. ეს არის, როდესაც სამხედროები იღებენ ხელისუფლებას ხელს. 2016 წლის 15 ივლისს ეს არის იყო კლასიკური თვალსაზრისით გადატრიალების, სამხედრო გადატრიალების ცდელობა. ეს იყო ჯგუფი სამხედროების, პოლიციის და სადაზვერვო სტრუქტურებში. აი ეს პიროვნებები აკონტროლებდნენ ამ საფრთხეების სტრუქტურებს და მათ სადეს ხელში ჩაეგდოთ სახელმწიფოს მართვის სადავეები და a terrorist group as we call ფაქტიურად კულტს ეძახით ამას ტერორისტულ ჯგუფს გიულენისტებს მათ as a religious grouping დაიწყეს თავისი მოღვაწეობა როგორც რელიგიურმა ჯგუფმა, არასამთავრობო ორგანიზაციამ, სკოლები გახსნეს, უნივერსიტეტები, ჰოლდინგებს ამუშავებდნენ, გაზეთებს აკონტროლებდნენ და აღმოჩნდა რომ მათ არ აინტერესებდათ ჩვეულებრივი სამოქალაქო საზოგადოების წესებით ცხოვრება. კონტროლის აღება უნდათ ხელში სახელმწიფოში ძალიან ტრავმატული შეიძლება ითქვას გამოცდილება მივიღეთ აი იმ ღამეს პირადად მე და ეს რა თქმა უნდა თავისებურად ეს კვლავ გრძელდება ეს ტრავმატული გამოცდილება მატრაუმირებელი თუმცა ბევრი რამე შეიცვალა ოპოზიციურ პარტიებმაც კი გაათვისნობიერეს აი ამ კონკრეტული ჯგუფის როლი რომელიც წარმოდგენილია თითქმის ყველა ქვეყანაში 150 ქვეყანაში მსოფლიოში ანუ როგორ გეგმავდნენ და როგორ ცდილობდნენ მოეხდინათ რეალიზაცია აი ამ გადატრიალების ცდელობის და ამან თვალები აუხილა ყველას ბევრს არამხოლოდ სამთავრობო სტრუქტურებს უბრალოდ იმ ადამიანებსაც კი აიხილა თვალები რომლებიც თვლიდნენ რომ ეს ხალხი იყო მშვიდობიანი ბიზნესმენები მასწავლებლები ჟურნალისტები რომლებიც ალბათ ესე გამოიყურებოდნენ მაგრამ რეალობაში არ იყვნენ ანუ წააგავდნენ შეიძლება ითქვას უსაფრთხოების ტერმინი რო ვიხმაროთ deceive your enemy
It looks like a tank, but it's not. იყო თითქოს შეგზავნილი ხალხი, თითქოს აი ტანკი კი არა, ტანკის მაკეტი, რომ მაკეტს რო შევადაროთ. ანუ ჟურნალისტები ერქვათ, ჟურნალისტები იყვნენ რაღაც დაჯგუფების წევრები, რომელსაც სხვა დღის ეს რიგი ამოძრავებდა. They were lawyers, judges. ასევე ისინი მუშაობდნენ მოსამართლებად, იურისტებად. ჩანდა თითქოს რომ მოსამართლეები არიან, ანაზღაურებას იღებდნენ სახელმწიფოდან, მაგრამ ინტერესები ნამდვილად აწნილი იყო კანონშუზე ნაესობის მოთხოვნით. ბევრი რამე შეიცვალა. დიაფატმა. თქვენ ამ თემაზე გვესაუბრებით, ჩვენ მეტნაკლებად ამ ქვეყანაში ვადევნებდით თვალს რა ხდებოდა იმ ღამეს თურქეთში, თუმცა სიღრმეებში ბუნებრივია ჩვენ საზოგადოებას არ შეუძლია შევიდეს ამ საკითხის ვინაიდან არ არის წევრი საზოგადოების. ჩვენ ვცით შედეგებით, ჩვენ ვცით რომ ძალიან ბევრი ადამიანია საპატიმროში, მათ შორის იგივე განათლების სისტემიდან, იგივე ჟურნალისტიკიდან და რაღაცნაირად რჩება შთაბეჭდილება, რომ თურქეთის ხელისუფლებამ შესაძლოა ის პროცესი რაღაცნაირად ბრჭყალებს ჩავსოთ ეს სიტყვა. გამოიყენა იმისთვის, რომ ყველა მოწინააღმდეგე იდეოლოგიურად გაენეიტრალებინა. აი რა პასუხი არსებობს ამ კონკრეტულ მოსაზრებაზე და რაღაცნაირად აღქმაზე, რომელიც ალბათ მხოლოდ ჩემგან არ გაგიგიათ და რომელიც ალბათ იცით რომ არსებობს. Of course not. I mean, I was in the team who was giving the briefing to the diplomatic representatives next day. Briefing ატარებდა აი ამ მოვლენების მეორე დღეს და მრავალი კითხვა დამისვეს ამ 2 წლის განმავლობაში. დაუყოვნებლივ აი ამ ცელობის შემდეგ ანუ გადატრიალება თუ რაც გნებავთ ის უწოდოთ large number of members of judiciary were expelled from ძალიან ბევრი დაითხოვეს სასამართლო when you look at the სტრუქტურებიდან და identity of these people როდესაც ამ ადამიანების პიროვნებაზე ვამახვილებთ ყურადღებას ისინი საუბრობენ იდეოლოგიურ საკითხებზე ოპოზიციაზე და ასე შემდეგ აღმოჩნდა რომ ამ ადამიანები ეს ადამიანები არ არიან დაკავშირებული იდეოლოგიური რაღაც ჯაჭვებით, პოლიტიკური ან რელიგიური ან ეთნიკური the only thing common orientatsiit ერთადერთი საერთო რაც ამ ხალხს აკავშირებდნენ რაც აკავშირებდა ისინი ცდილობდნენ შეეღწიათ სასამართლო სისტემაში work for the interests of this group ან მუშაობდნენ აი ამ დაჯგუფების ინტერესების გასატარებლად ან მათი იერარქიას ემორჩილებოდნენ მათი ხელმძღვანელი ფათაჰიულა გიულენი პენსილვანიაში ცხოვრობს ახლა და წარმოადგენლები მისი ევროპაში ევროპის ქვეყნებში და როდესაც ვაცხადებთ რომ ეს ადამიანები დაითხოვეს დაუშვათ სამსახურიდან ან რაღაცნაირად გაუსწორდნენ იმიტომ რომ მათ თავისუფალი აზრის გამოთქმა უგრძალა და ასე შემდეგ ისინი იყენებდნენ თავის უფლებამოსილებას რომელიც მათ მიანიჭა სახელმწიფომ and they have used that authority მას ბოროტად for instance they have persecuted იყენებდნენ მაგალითად members of the military in 2010 2010 წელს 11 მანდ სამხედრო მოსამსახურეებს we had the joint chief of staff of the Turkish military was put in prison for terrorism charges by these people on მეთაური აღმოჩნდა ტერორისტული ბრალდებებით ყალბი მამტკიცებელი საბუთების საფუძველზე საპატიმროში ანუ ფაქტიურად ეს იყო before this coup attempt გარყვნილი ეს სასამართლო სისტემა თურქეთში და გადატრიალების წინაც მიდიოდა საგამოძიებო პროცესები we had there's a გამოძიების დროს of one of these judges ერთ-ერთი მოსამართლის მიერ შედგენილი დოკუმენტი არსებობდა და ოფიციალურ დოკუმენტში წერია რომ ფათაჰიულა გიულენი გახლავთ მესია ეს არის ამას შეიძლება ეწოდოს კულტი დიახ ბევრი დაითხოვეს დიახ ბევრი სამთავრობო სტრუქტურებიდან
there were universities გამოაძევეს, უნივერსიტეტები დაიხურა, სკოლები, კომპანიები, because they were financing this. კომპანიების აქტივების კონფისკაცია მოხდა, იმიტომ რომ ისინი აფინანსებდნენ აი ამ სისტემას, დრო რო კონდეს მე გრაფიკს განახებდით ამ ყველაფრის. რასაც თქვენ ახლა გვიყვებით, გამოდის რომ ეს ქსელი იყო ძალიან ძლევამოსილი, ძალიან დიდი, ეგრეთ წოდებული გიულენისტების, როგორ მოხდა რომ თურქულ სპეცსამსახურებს ეს ამხელა ქსელის არსებობა, შემდეგ ქმედებები გამოეყარა. და ამბავი მივიდა იქამდე, რაც ჩვენ უკვე ვნახეთ 2 წლის წინ. It's a very good question which the Turkish public also asked. თურქული საზოგადოებაც ამ კითხვაზე პასუხი გახლავთ. Something like your thyroid. In your thyroid, you may have some nodules. The nodules start კვანძები, აი კვანძი გაჩნდეს ორგანიზმზე. It takes a lot of investigations to find out. It's a cancer that our own society developed. გლანდების თვალსაზრისით ეს არის რაღაც თავისებური. Last year in the German army, they found out more than 400 right extremist soldiers. აუთვისებიანი სიმსივნე. So yes, it happens. 400-ზე მეტი, მაგალითად გერმანიის მაგალითი რომ მოვიყვანოთ, 400-ზე მეტი ექსტრემისტულად განწყობილი ჯარისკაცი აღმოჩნდა გერმანიის არმიაში და ეს ადამიანები კიდევ და კიდევ ინიღბებოდნენ დემოკრატიის ნიღაბს ამოფარებულები, ისინი ეძებდნენ გზებს, რათა და აცხადებდნენ რომ დემოკრატიას ამყარებდნენ. In that there are more than 4,000 names. დოკუმენტები 4000 გვარით ეს გახლავთ very secret core of this საიდუმლო and now we have a lot of ცენტრის აი ამ ორგანიზაციის და მთელი რიგი საქმეების მიდის და განხილვაშია 78 საქმე სასამართლოში გადაცემული 23 different provinces 23 პროვინციაში თურქეთის and this is only to find out how they managed to do this coup. There were of course warnings from different სტილობს აღმოჩინოს თუ როგორ გეგმებოდა აღნიშნული გადატრიალების სტილობა ეს ხო მოიცავდა არა მხოლოდ ნამუშად ერთ სტრუქტურას მოიცავდა პოლიციას მოიცავდა სადაზვერო ორგანიზაციებს და in June ივნისში for the first time იზმირის პროკურორმა პირველად high level general from the გამოაცხადეს It was the June prosecutor Okambato. It's a very famous case. And so there were investigations to find out how deep they were there. Because of these investigations, actually, they have taken that coup from time. But of course, this also showed vulnerability in our system. And actually, this is why we are taking chances now. ჩვენ ეხლა მაქსიმალურად ვცდილობთ თავი დავიცვათ. დიახ, მრავალი გაძევებულია სახელმწიფო სექტორიდან. მთელი რიგი საქმეებია სას直გადაცემული, იმიტომ რომ პოსტტრაუმული პერიოდი მიდის ახლა და ძალზე ვთხილობთ ამ პერიოდის განმავლობაში, მაგრამ მანამდე შევიმუშავეთ კრიზისიდან გამოსვლის მექანიზმები ჩვენ როგორც სახელმწიფომ diagnosing the problem we have remedies პრობლემის დიაგნოზი და სამკურნალო საშუალებებიც შევიმუშავეთ ვიღებთ საერთაშორისო მექანიზმებს ევროპულ ადამიანის უფლებათა სამართლოს ვენეციის კომისიას და ისინი აკონტროლებენ მიმდინარე პროცესებს და ჩვენ ანგარიშვალდებულები ვართ სტრუქტურების over 300 institutions that were shut down before with the suspicion ორგანიზაცია რომელიც დაიხურა there are more than 30,000 public officials who were given back to their jobs საჯარო მოხელე დაბრუნდა თავის თანამდებობებზე it is taking time ამას ყველაფერს დრო საჭიროება რათა and how რეალურად დადგინდეს თუ რა მოხდა ვინ იყო ჩართული ამაში ყველაფერში მაგრამ ჩვენ სამ რამეში ვარ დარწმუნებულები პირველი ეს გახლავთ პროცესი რომელიც 4 was a part of a scheme მიმდინარეობდა გიულენი გახლავთ იმ სქემის ნაწილი რომელიც ცივი ომის დროს ჩამოყალიბდა იგი ახორციელებდა ისლამური თემის ორგანიზებას კომუნიზმის წინააღმდეგ საბრძოლველად საკმაოდ ხანგრძლივი ისტორია გახლავთ and instead of going on the democratic ways
He has a video in the YouTube. Demokratიული He says, stay მიმდინარეობის silent, stay მაგივრად calm, stay low until the time comes. ჩანაწერია, სადაც იგი აცხადებს, რომ შვიდად წნარად იყავით სანამ მოქმედების დრო დადგება. Very secretive organization. ეს იყო ძალზე შენებული საიდუმლო ორგანიზაცია და სასამართლო დოკუმენტები უფრო და უფრო მეტად ხდის ფარდას მათ. A long story, not in your 20 minutes though. ანუ 20 წუთში ძნელია ჩაეტიო ეს შეიძლება რომ მითხრათ, მე წავიკითხე ინფორმაცია, რომ უახლოს დღეებში თქვენ თურქეთის სახელმწიფო საგარეო საქმეთა სამინისტრო მოითხოვს ოფიციალურად ექსტრადირებას კიდევ ერთხელ ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენლობისგან. რეალურად არის გააქვთ ამისი იმედი, რომ გიულენს გადმოგცემთ ამერიკის შეერთებული შტატებში? რას ემყარება თქვენი ეს იმედი? Let me put it this way. The extradition has been requested. And the Ministry of Justice extradiция მოთხოვნილი იყო იუსტიციის სამინისტრო, ასევე ამერიკის იუსტიციის დეპარტამენტი ამ საკითხზე მუშაობენ, მთელი რიგი პროცედურებია გავლილი და ადამიანები, რომლებიც ჩართულნი იყვნენ, ესე ვთქვათ, და სათავეში იყვნენ გადატრიალების ცელობისა ერთი კვირით ადრე ჩავიდნენ გულენთან შესახვედრად. გადატრიალებამდე რაც დოკუმენტირებულია. Given as an evidence to us by the American. ამერიკულმა მხარემ გადმოგცა როგორც მათი მამხილებელი საბუთები. We're talking about rule of law. და თუ საუბრობ and as an ally. United States is Turkey's ally. მოკავშირეობაზე ამერიკასთან და ამერიკა მოკავშირეა თურქეთის ისევე როგორც საქართველოს. მაგრამ ცოტათი უფრო ხანძლივად ვაკავშირებს ჩვენ მოკავშირეული ურთიერთობები ამერიკასთან ვიდრე თქვენ. და საკმაოდ ესეთი სერიოზული მოლოდინი გვაქვს მათთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა ის ადამიანები, რომლებიც აი ამ ზალადობის and უკანიდნენ რომელსაც შეეწირა 450 ადამიანი და 500 დაიჭრა და მიაყენეს დაარტყმა ჩვენ ეროვნულ უსაფრთხოებას და ისინი ამერიკაში იმყოფებიან. ფათაჰილაგირლენი გახლავთ ხელმძღვანელი და მთელი რიგი სხვა პიროვნებები არიან მის გარშემო. ეს ყველაფერი დოკუმენტირებულია, იურიდიულად დასაბუთებული. და თუ აი ეს ყველაფერი არ იქნება საკმარისი, ალბათ ამერიკა უკვე საკუთარ სისტემას დააყენებს კითხვის ნიშნის ქვეშ და კითხვა დადგება ასევე რამდენად ვითანამშრომლებს დამნაშავეთა ექსტრადიციის საკითხებში. მაშინ რას ნიშნავს მოკავშირეობა? როდესაც ტრავმაზე ვლაპარაკობთ, 9 აპრილს in front of 1989 წლის პარლამენტის წინ დახოცეს დემონსტრანტები საქართველოში და თქვენ who are responsible for this ეს ტრავმა განსტილი. წარმოიდგინეთ რომ ადამიანები ვინც ამაზე აგებენ პასუხს სადღაც არიან თავმოყრილები გაქვთ მამხილებელი საბუთები და თქვენ ამ ხალხს არ გადმოგცემენ იმისთვის რომ სასამართლოში წარდნენ და როგორ აუხსნით ამას გარესამგაროს სამწუხაროდ ეს სტრუქტურა კვლავ თელ სოფლიოს არის მოდებული და გააჩნია დიდი ფინანსური უზარმაზარი ფინანსური მხარდაჭერა და ვცდილობთ დავადგინოთ საიდან რა წყაროებიდან მათ შეუძლია დააფინანსონ უნივერსიტეტები შეუძლიათ პროპაგანდისტული რაღაც მექანიზმები And on Twitter, they attack ambassadors. ამუშაონ და Twitter-ზე პირდაპირ ელჩებზე მიდის შეტევა და როდესაც ამერიკის დიპლომატებთან მაქვს შეხვედრები და საერთოდ ამერიკელებთან ხდები მათ სხვადასხვა ღონისძიებებზე, სკოლებში, უნივერსიტეტებში. მე ოქის კითხვა მებადება 20 წლის შემდეგ, აი როგორ აუხსნიან ამას ყველაფერს შემდეგ თაობებს. იმიტომ რომ არქივები ხო გაიხსნება ერთდროს. იმედს ვიტოვებ რომ ჩვენი მოკავშირეები ამერიკის შეერთებულ შტატებში we are allies that they will find out ისინი ნამდვილად იპოვიან გზას კანონიზმის ჩარჩოებში და გასული ურთიერთობების
საფუძველზე და მომავლის ინტერესებზე გამოდენი ესტრადიქცია. თუმცა აუცილებლად მინდა გითხოთ საქართველოსთან თურქეთის დამოკიდებულების შესახებ. აი ამ კონკრეტულ კონტექსტში კეთილმეზობლური ურთიერთობა სახეზეა და ეს ახლა კითხვებს არ საჭიროებს დამატებით, თუმცა საქართველოშიც აი ეს თემა გიულენიზმის თურქეთისთვის იყო საყურადღებო. აქ დაიხურა რამდენიმე სასწავლებელი, იყო ერთი კონკრეტული შემთხვევა მუსტაფა ემრე ჩაბუქის ხომ არ იმოქმედა ამ კონკრეტულმა შემთხვევებმა ურთიერთობაზე. აისახა თუ არა, შემთხვევით ხომ არ ასახულობს როცა რომ დავსვათ საკითხი სახელმწიფოთა შორის ურთიერთობაზე. კულუარულად, თორე ღიათ რომ არ ასახულა გასაგები. Look, I'll be very honest with you. Of course, this is an issue. რა თქმა უნდა, ეს პრობლემას წარმოადგენს, მაგრამ ზოგადად ურთიერთობის თვალსაზრისით ჩვენთვის Georgian-Turkish relations. არა, ეს გიულენისტების ინტერესი იყო, რომ თურქულ-ქართული ურთიერთობა დაზარალებულიყო. მაგრამ ეს ნამდვილად არ მოხდება, არა მხოლოდ ის არის მნიშვნელოვანი, რომ საქართველოს ჩვენი მეგობარია. გადატრიალების ცელობის მეორე დღეს ჩამოვიდა აქტიურად უმაღლესი დონის შეხვედრის ჩასატარებლად თურქეთში. ივლისს საქართველოს პრემიერ-მინისტრი არც ერთ სხვა ქვეყანას ეს რეალურად არ გაუკეთებია და ქართულმა თავრობა საქართველოს თავრობა და უსაფრთხოების სტრუქტურები ჩვენთან თანამშრომლობენ. ჩვენ კარგად გვესმის, რომ არის რაღაც თავისებური ზეწოლა, ანუ ბატონ ჩაუკი, რომელიც არ მხოლოდ მასწავლებელია, არამედ ორგანიზაციის წევრი, არ მხოლოდ ხარდაჭერა, არამედ რეალური წევრი. როგორ? გავადგინეთ, იმიტომ რომ მიდიოდა გამოძიება და როდესაც მისი სასამართლო პროცესი იმართებოდა, უცხოეთიდან ისმოდა ხმები საუბრობდნენ მის უფლებებზე და არავინ არ ლაპარაკობდა განსაზღვრებაზე. მაგრამ რეალობა იმაში მდგომარეობს, რომ ჩვენ არ მივცემთ საშუალებას, რომ მათ ზეგავლენა მოახდინონ ჩვენ ურთიერთობებზე. თუმცა ისინი არ იმყოფებიან და and they are what you call in the classical sense a fifth column. დიდი ზარალი მოგვაყენეს მეხუთე კოლონა იყო და ისინი საქართველოში იმყოფებიან 90-იან წლებში თურქეთის თავრობამ to Georgian people as საქართველოს მოსახლეობას არუდგინა ეს ორგანიზაცია როგორც სამოქალაქო უფლებების დამცველი საგანმანათლებლო რომელსაც შეუძლია საქართველოს დახმარება გაუწიოს და ამან დადებითი ზეგავლენა ემოქმედა ჩვენ ურთიერთობებზე და ეს იყო თურქეთის თავრობის შეცდომა. საუბარი არის 1994 წელს. 1994 წელს უბრალოდ დავაკვირდეთ რამდენი დრო გავიდა იმის შემდეგ. და როცა საუბარია ურთიერთობებზე ჩვენ გვესმის კარგად აი ამ სირთულეები ჩვენ გვაქვს მოლოდინები და ჩვენ თვლით რომ ეს მოლოდინები არა მხოლოდ ჩვენ გვიკავშირდება არამედ საქართველოს როდესაც ჩვენ წარმოადგენთ მთელი ეს მამხილებელი მასალები ნებისმიერი ადამიანი რომელიც აზროვნებს მაგალითად იტყვის რატომ უნდა ურიცხავდეს ორგანიზაციას რაღაცა პროცენტს თავისი ხელფასიდან კომპანია რატომ უნდა ურიცხავდეს Yes, they are in Georgia still. გვარებს ვერ დავასახელეთ, მაგრამ ეს ადამიანები კვლავ საქართველოშია იმყოფებიან და ჩვენ მოლოდინები გვაქვს და რა თქმა უნდა არ მოხდება ჩვენ ურთიერთობების ზეგავლენა, იმიტომ რომ მათ ეს სურთ. თქვენი წინამორბედიც არაერთხელ არის ამ სტუდიაში ნამყოფი. მადლობა რომ თქვენც მოგზანდით და გახსნილად გვესაუბრეთ. ფატმა ჯერენიასგანი თურქეთის რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანი ელჩი საქართველოში პასუხობდა ჩვენ შეკითხვებს. თქვენ მოისმენთ მისი მოსაზრებები კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით. პოლიტმეტრი დღეს ამ დასრულებულია რა მოხდა პრემიერ-მინისტრისა და უმრავლესობის შეხვედრაზე ამას ახალ ამბებში მოისმენთ, რომელიც ჩვენს შემდეგ დაიწყება.